გამარჯობა, დღეს სირბილის პოდკასტის მე-6 ეპიზოდია და რა თქმა უნდა ისევ საინტერესო სტუმარი ყავს ადამიანი, რომელსაც არაერთი ულტრამარათონი აქვს ნარბენი და სხვადასხვა ქვეყნებში. ჩემი პირველი ულტრამარათონიც მასთან ერთად ვირბინე. ულტრას დაუძახებ მე, იმიტომ რომ მაშინ ჩემთვის ულტრა იყო. შეიძლება ეხლა აღარ არის 46 კილომეტრი ჩემთვის ულტრამარათონი, მაგრამ მაშინ იყო. და ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა სოთაშორის ამ ადამიანმა სიბილში და დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო ამისთვის. დღევანდელი ჩვენი სტუმარია გურამ კობერიძე. გამარჯობა გურამ, ძალიან დიდი მადლობა რომ სალამი კეთი. მოხვედი ჩემს პოდკასტში. მაყურებელს და მთლიანად სირბილის და ტრეილ საზოგადოებას. შენც იცი ეს სფერო რამდენად ძვირფასი და მნიშვნელოვანია ჩემთვის. და სასიამოვნოა რომ დღეს ამაზე ვისაუბრებთ და ჩემს ხედვას, გამოცდილებას გაგიზიარებთ და ენთუზიაზმს გაგიზიარებთ ამასთან დაკავშირებით. ძალიან კარგი. პირველი კითხვა რაღაცა ტრადიციული კითხვა არის, იმიტომ რომ ყველას ვუსვამ ამ კითხვას და შენთანაც ამით დავიწყებ. როდის დაიწყო და როგორ დაიწყო შენთვის სირბილი? ზოგადად ეს მოდი სპორტი დავარქვათ, თუმცა მე ცოტა ფილოსოფიურად ვუყურებ ამ ყველაფერს და ამ სპორტზე მეტი არის ჩემთვის. ამიტომ მოდი სპორტს დავუძახოთ ხა დღეს და ეს სპორტი ჩემთვის ესეთი სპონტანურობასთან ასოცირდება. სპონტანურობა თავისთავად ბუნებრიობასთან ასოცირდება. ანუ ძალიან მიჭირს ხომ ამაზე პასუხისგაცემა, რანაირად დავიწყე, ანუ სირბილი ჯერ გზაზე ბუნებრივია, მე ტრეილზე ხო და რთული შეკითხვა არის საკმაოდ ჩემთვის. ამიტომ რაღაცა ცოტა მოდი ფილოსოფიურ შინაარსებსაც ჩავაქვსო ამ ყველაფერში. ესე რომ დავაკვირდე, თავიდან დიდი ხნით ადრე მქონდა ესეთი ინტერესი ამის მიმართ. ოღონდ ეს არ იყო გააზრებული ბუნებრივია. ალბათ თინეიჯერობაში გადავდგი პირველი ნაბიჯები, როდესაც უბრალოდ გამიჩნდა სურვილი. აი ტრიგერი არ ვიცი რა იყო რეალურად. უბრალოდ მომინდა რომ მერბინა. ალბათ უფრო მაშინ ესეთი ფორმაში ყოფნა იყო, რაღაც საკუთარი სხეულის აღქმა იყო თავარი მიზეზი, მაგრამ მე უკვე დროთა განმავლობაში დავაფიქსირე, რომ ანუ ეს ზოგადად მომწონდა. ანუ ესეთი მდგომარეობა, როცა შენ სხეულს გამოცდი, შენს ენდურანსს გამოცდი და ამით რაღაც კონკრეტულ სიამოვნებას იღებ. მე დროთა განმავლობაში სხეული ეჩვევა და თუ გაჩერდები, რაღაცნაირად გთხოვს, რომ ისევ ამუშავდე. რაცა გაირბინო, მე ის სიამოვნება პლუს კიდე ხო ამას ყველაზე მთავარია ემატება ის, რომ ანუ რაღაც გარემო უნდა მოგწონდეს. ანუ ბუნება უნდა მოგწონდეს, ან ის გარემო უნდა მოგწონდეს, სადაც დარბიხარ, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვეულებრივი მორბენლისთვის. იმიტომ რომ პირობითად ჯიმში ტრედმილზე სირბილი არის ესეთი წმინდა ტრენაჟორული საქმიანობა და ის არაფერ კავშირში არ არის რა ვიცი, აი თუნდაც გრძელვადიან მედიტაციასთან, ხო? ანუ გზის მორბენალია, ტრეილის მორბენალია, აუცილებლად აი მოწონდეს ის გარემო, კომფორტულად იყოს იმ გარემოში, სადაც დარბის და თვითონ ახლა კომფორტის ზონიდან თუ გამოვა ეს სისწრაფის გამო, ან დახრილი რელიეფის გამო, ეს პრობლემა არ არის. ეგ პირიქით სასიამოვნოც არის, მერე უკვე სირბილის მერე და პროცესშიც პრინციპში. პირველი ესეთი გარბენები და რაღაც აქტიური სირბილი მქონდა 2012-დან. 2012-ში ძალიან 2012 წლიდან მაშინ რაღაც ესეთი პირველი ნაბიჯები იდგმებოდა ამ ესეთ სირბილი როგორც ესეთ სახალხო აქტივობის, ანუ უფრო ფართო მასშტაბიანი აქტივობის ფორმით და ეგ იყო პირველი რაც მე მახსოვს რეალურად. მაშინ სოციალისტი სტუდენტი ვიყავი და მქონდა რამდენიმე ესეთი ქალაქში ეწყობოდა 5-4 ხან 3 კილომეტრიანი გარბენები და იქ რაღაც ჩემთვის დავრბოდი ხოლმე. ესეთი მომას პერმანენტული და ესეთი რეგულარული ფორმა არ ქონდა. ვინ ეწყობდა ამ გარბენებს? მახსოვს რომ იყო ეგეთი უცნაური ფედერაცია იყო მაშინ, რომელიც მანამდე არ მქონდა გაგებული. თუ რაღაც კომიტეტი იყო, არ მახსოვს, რომელიც აწყობდა ქალაქის გარბენებს და ეგეთი კამპანია იყო ჩემი ქალაქი დარბის. ანუ სადაც ესე ყოველ თვეს სხვადასხვა ქალაქებში ტარდებოდა, მე არ ვიცი რაღაც უცნაური მიზეზების გამო ეს შეწყდა, მაგრამ ანუ ჩემთვის ეგ იყო პირველი სადაც ესეთი რაიმე
შეჯიბრში მივიღე და მონაწილეობა. იყო მონაწილეობა ხო, ხალხი იქ მიყო ალბათ 3-4 ჯერ მივიღე. მაგალითად მახსოვს რომ ვიყავი თბილისში ჩატარდა რამდენიმე ჯერ. აი ყველაზე პირველი გარბენი იყო ვაკის პარკიდან იყო თავისუფლების მუდმივად. რა მგონია. ხო და ეგეთი რაღაც კონკრეტული ის იყო მაგას სამუშაოები ჩატარებული და მახსოვს რომ ძირითადად სტუდენტები იყვნენ ხო მაგაში. გასაგებია. ну ეგერც იქნებოდა ალბათ იმიტომ რომ მაშინ ესეთი სტატისტიკური მოქალაქე ეგრე არ დარბოდა ან იყო მაგითო თითქოს ჩამოსათვლელი რაღაცა პროფესიონალი მორბენალი რომელიც რა თქმა უნდა გზის მორბენალი იყო და ეს მთის მორბენლობა როგორც ასეთი არ არსებობდა ისიც გზის ანუ ესეთი გზის სირბილის ნაწილი იყო როგორც ასეთი იმიტომ რომ მაგათ ქონდა ცალკე დღეები სადაც ბილიკებზე გადადიოდნენ და მთის იმას დარბოდნენ ანუ რაღაც გამძლეობის ან რაღაცა იმის ესეც იყო რაღაც გზის მორბენლების სტანდარტული ვარჯიშის ფორმა და ნუ ჩემს გონებაშიც ეგრე შემოვიდა ეს მთა როგორც აი ქონდა ვივარჯიშო როგორც აღმართსევნო ვარჯიში მაგალითად რაღაც არასწორ რელიეფზე უფრო რბილ რელიეფზეც უნდა ვირბინო რომ მაგალითად სულ ბეტონზე არ დამჭირდეს ან ასფალტზე და ანუ ეგეთი მიდგომა იყო მაშინ და ხო მახსოვს რომ ვიყავი თბილისში რამდენიმე ჯერ სადაც რიყის პარკთანაც იყო თუ რაღაცა ეგეთი იყო ყაზბეგში იყო ბათუმში სადაც მე დავესწარი და სულ ეგეც მაქსიმუმ 5 კილომეტრიანი იყო რა და იქ იგმებოდა რაღაცები და უცნაური ის იყო რომ უცნაური და საინტერესო ის იყო რომ ეგეთი დაგროვებითი სისტემა ქონდა ქულების და მე წლის ბოლოს ჯილდოვდებოდა ამ ჯამური ესე 12 თვიანი გარბენის დროს ყველაზე მაღალი ქულა ვინც ესაც ქონდა ეგ ანუ თვითონ უშუალოდ პროცესში არ ჯილდოდებოდა რაღაც სერტიფიკატებით მხოლოდ და რაღაცა მე რაღაც ღირებული ჯილდოც იყო მაგრამ რაღაც პროცესში ეს შეწყდა ну გასაგებია რომ ეს ფინანსური პრობლემით იყო მაგრამ მე იყო ჩემთვის პირველი ესეთი შეხება შეჯიბრთან რო თქვა შეჯიბრი და არ მსიამოვნებს არ არის ან ჩემთვის ესეთი საკუთარი თავის გამოცდის სარბიელი. მე უფრო მსიამოვნებს სირბილის პროცესი და რაღაცა პირადი ლიმიტების გადალახვის პროცესი. მე ამ 2012 წლის მერე მქონდა რაღაც პერიოდი, სადაც ესე კანტიკუნდად დავარბოდი ხოლმე, თუმცა რა ვთქვა რომ გავწყვიტე, არ გამიწყვეტია, უბრალოდ რაღაც ისეთი არარეგულარულად დავარბოდი. და შემდეგ 2014-15-დან უფრო აქტიურად დავიწყე სირბილი, რა თქმა უნდა, ჯერ უმეტესად სწორზე და სწორზეპირდ გზაზე და მე რაღაც რამდენიმე მეგობართან ერთად ხო აი ეგ უნდა მეკითხა ჩვენ საერთო ნაცნობებთან და მეგობრებთან ერთად დავიწყეთ უკვე ნელა ავიპარეთ ჯერ კუსტბაზე მე ავიპარეთ ლისზე მე ავიპარეთ რაღაცა უზოსკენ ესე პირველად საერთოდ ვისთანაც ტრეილზე გადავედი სირბილი დავიწყე იყო ნიკა გეთაშვილი იმიტომ რომ ჩვენ სტუდენტობიდან ვიცნობდით ერთმანეთს ანუ სირბილით არ დამეგობრდით ანუ ეგ არ იყო ჩემი სირბილით გაცნობილი მეგობარი ანუ მე და ნიკა სტუდენტობიდან ვიცნობთ ერთმანეთს და ერთად თამაშობდით კალათბურთს ესე სამოყვარულო დონეზე და აქედან რაღაცეთ იმასაც დაინტერესა ერთი ინტერესი ჰქონდათ და ხო დაინტერესა და მახსოვს რომ იყო 2013 წელი მგონი თუ სწორად მახსოვს უბრალოდ ეს ჩამოვედით და გადავწყვიტეთ რომ ლისზე აგვერბინა პირველად ჩვეულებრივ რომ ტრასაზე ხო და ავედით ტბამდე იქ რაღაც წრეები დავარწყვით რა თქმა უნდა ის ლისი მაშინ უკაცრიელი იყო საერთოდ წრეც ხო საერთოდ დაგებული არ იყო მარტო იქ ფუნქციონირებდა აბანო სადაც კონკრეტული მაცხოვრებლები ადიოდნენ იმის გამო რომ აი ძალიან მარტივი იმის გამო რომ სახში აბანო არ ქონდა ანუ აი ეგეთი რაღაც უცნაური დაწესებულება იყო რა იქ ბანაობა და რაღაცები ზედმეტი იყო იქ მარტო მეთევზეები იყვნენ იქით და აქეთ ეს აბანოს ხალხი და აი ამ პერიოდში პირველად ავედით ლისზე და ეს რაღაც მეგონა მიღწევა იქ რაღაც ფოტოები გადავიღეთ მახსოვს ეხაც მაგის ფოტოები შენახული და ნუ ალბათ ეს იყო პირველი სადაც ესეთი მიწას შევეხე საინტერესოა ფეხსაცმლით ხო და აქედან ნელა მე დავიწყეთ მე ესეთი აღმოვაჩინეთ სხვადასხვა მორბენლები მაგალითად დათო ჯუღაშვილი რომელიც თურმე თავისთვის დარბოდა და ძალიან ბევრს დარბოდა ტრეილზე და მთაში და ანუ ის გახდა რაღაცნაირი ანუ გიდივით რაღაც ეს კულტურა ეს შემოიტანა და რაღაც მე და ნიკა ეს გვიზიარებდა ხოლმე რაღაც სხვადასხვა გამოცდილებებს მათ შორის ფეხსაცმლებთან დაკავშირებით აღჭურვილობასთან დაკავშირებით და მარტივად რა ვთქვა ესე მოვიწამლეთ აქედან დაიწყო მაყურებელმაც რომ გაიგოს ეს ადამიანები ვინც გურამად თქვა ტრეილაბის ორგანიზატორები არიან ესენი ანუ მაგათვისაც მაკედან დაიწყო სირბილი და ანუ რეალურად ეგენი არიან ადამიანები ვინც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს
ანუ ქართული სამთო სირბილის განვითარებაში მარტო ეგენი არიან კი რეალურად ხო აქ პრინციპში ხო იცი რომ ძალიან მარტივია რომ ანუ ეგეთი იარლიყი მიიწებო იარლიყი ბჭყალებში ბუნებრივია იმიტომ რომ საქართველოში რომ არავინ არ დარბოდა ბუნებრივია ვინც რაღაც ელემენტარული ნაბიჯი გადაადგა ის ამაში მე ჩემ თავსაც მოვიაზრებ ის რაღაცნაირად გახდა ამაში ამ პიონერი ამ საკითხში რა და ვიღაცა მე ჩვენ დაგვინახა, ვიღაცა დაინახა და ასე შემდეგ. თუმცა ეს ერთი შეხედვით ახლა საერთო სპექტრი რა იყო ახალი თაობის მორბენლები, ესე დავარქმევ, მოდი. ანუ იმდენად განსხვავებულები და იმდენად მაღალი დონის არიან იმ დონესთან შედარებით რა დონეს ჩვენ გქონდა როცა სირბილს ვიწყებდით. ნიკოლოზ მოწოდეთ აი წარმოდგენას შეუძლებელია რა. ხო, ეგ ზოგადად არის, იმიტომ რომ ჩვენ როცა რაღაცა პირველად გავაკეთეთ, აი ამის გამო იყო, რომ უფრო ჩანდა ეს ყველაფერი. და არა მაგალითად იმის გამო, რომ რაღაცა ან განსაკუთრებული ინტერესები გქონდა, ან განსაკუთრებული მიღწევები გქონდა. მაგრამ მაშინ ძალიან ახალი იყო. კი, რა თქმა უნდა, სადაც არ უნდა გაგერბინა, მაგალითად ძალიან ესეთი თვალსაჩემი იყო, რომ თუ სადმე ასეთი არა ურბანულ ადგილში გაირბენდი სოფელში ან სადმე ისინი სოფლის გიჟი ეგონე. ეხლაც ეგრეა და მაშინ რა იქნებოდა წარმოვიდგენიებთ, რომ ეხლაც დიდად ხო და მე უბრალოდ რაღაცა კონკრეტული ძალიან პატარა ეს ახლა გიყვები დაახლოებით 2015-16 წლის ამბებს. აი ძალიან პატარა community ჩამოყალიბდა, ალბათ სულ მთელ საქართველოში იქნებოდა 10-15 კაცი. და ამაში მართულ ქართველებიც არიყვნენ რაღაც რამდენიმე ესეთი პიონერი უცხოელები. და ყველა ერთმანეთს იცნობდა ამ რაღაცა ტრეილ საზოგადოებაში, მარტივად რა ვთქვა. და რა თქმა უნდა, ახლა აქ უფრო მოქნილები ვიყავით და მარტივი იყო, რომ მაგალითად სადმე წასულიყავი ერთად, იმიტომ რომ სულ ეს ამ კონკრეტული ეს რაღაც 10-ოდე ადამიანი იყო. და ეგ იყო რაღაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი წლები, რაცა ამ დროს როგორც ესეთი მორბენალი და ჩემი ესეთი ინტერესები ამ სამთო სირბილში ჩამოყალიბდა და განვითარდა, ბევრი რამე ვისწავლე ჩემით, ბევრი რამე მათი დახმარებით, მაგრამ ეგ გამოცდილების პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ხო, თუმცა ანუ ეხლა რომ დავაკვირდეთ, საკმაოდ დიდი ხანი გრძელდებოდა ეს ჩემი გამოცდილების მიღების პერიოდი. ხო, ეს არ ვიცი რას დავაბრალო, საკუთარ თავს დავაბრალო, თუ რაღაცა იმ პერიოდში ამ მიმართულების ნაკლებად ცნობადობას დავაბრალო, თუ რაღაც კიდე სხვა მიზეზი არ ვიცი, მაგრამ ეხლა რომ ვუკვირდები ანუ უბრალოდ ხალხი ადგება, ფეხსაც მას იყიდის, ჟილეტს იყიდის და დარბის და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრს გამოსდის, მათ შორის ესეთი ანუ გოგოებსაც, ბიჭებსაც, ძალიან მაგრად დარბიან გოგოებიც, ანუ რომელსაც ესეთ ნონსენსი იყო რაღაც ქართული საზოგადოებისთვის. ანუ მენტალიტეტის დონეზე იყო ნონსენსი, თორე ეხლა სისტემაში კი არავინ უშლიდა ხო, დააკვირდე. უბრალოდ ეგეთი მიდგომა იყო, რომ ეს რაღაცა მთაში ეკლით არ უნდა გაიკაწრო ფეხები, თუ გოგო ხარ და რაღაც ფრჩხილები არ უნდა გაიფუჭო და ასე შემდეგ. ხო, ეს არის მოკლე ისტორია რა, როგორ დავიწყე სირბილი. თქვენ ხშირად დადიოდით მერე, აი ეგრე ჭაუხებშიც ხართ ნამყოფი და იმდენად პატარა ის იყავით, რომ სულ ერთად მიდიოდით ხოლმე, ესე ჯგუფურ გარბენებსაც აკეთებდით, ხო? მე რაღაცებს უყურებდი, ნიკოლოსაც უდევს ხო YouTube-ზე ვიდეოები და ეს საკმაოდ ბევრი წლის წინ იყო. თქვენ რომ დაიწყეთ უკვე ქალაქგარეთ გასვლა და დიდი დისტანციების სირბილი, ასე ვთქვათ. ხო, ნიკოლოზსაც აქვს თავისი წვლილი სხვათა შორის, ამ შემთხვევაში ნიკოლოზ ყურაშვილს გულისხმობ. ძირითადი ბუნტის თავები მაინც დათო და ნიკა იყო გეთაშვილი, რომელიცაც ჰქონდათ ინტერესი, რომ ამჟღავნებდნენ ინტერესს, რომ წავსულიყავით სადმე და ბუნებრივია მეც მხარს უბავდი და კიდე რამდენიმე ვინც ვიყავით ისიც. თან წინასწარ არავის არ ჰქონდა ეგ ნარბენი, ხო? ალბათ რა ვიცი, არა, რა თქმა უნდა. ძალიან ხშირად ყოფილა ეგეთი შემთხვევები, რომ მოგვიძიებია ესეთი ტრეკები, მარშრუტები ოფროუდერებისგან, ან სკი ტურისტებისგან, ვინც იქ ზამთრის პერიოდში არის გავლილი და ფეხით ზაფხულის პერიოდში ალპინისტების გარდა არა. ფიზიკურად. და უბრალოდ მიდიოდის ესე უგზოობაში, ანუ არაფერი არ არის. გადაგხდენიათ რამე ეგეთი, რომ თქვათ შეიძლება და გზა ყოფილიყო, მაგრამ რომ მიხვედით და იქ აღარ იყო, ჩახერგილი იყო ან რაღაც ეგ ხშირად ხდება ხოლმე და მაშინ ალბათ უფრო იქნებოდა. ქალაქის წიაღიდან გამოსული ადამიანი რო იქ მოხდება, თავიდან ძალიან არაადეკვატურია. მით უმეტეს ახლა ჩვენ არ გვყოლია ეგეთი შედარებით გამოცდილი გიდი.
ერთი ორჯერ ყავდა რომ მიშას ერთვაძე გამოგყვა რომელიც ძველი ალპინისტია და იმას რაღაცები ესმის ჩვენზე გაცილებით უკეთ მაგრამ ძირითადად მარტო და მან პრობლემა ის არის რომ ნავიგაცია ძალიან რთულდება რადგან როცა ძალიან ესეთი არათანაბარი ზედაპირი არის მის სახელმოსახლოს და ეს კომპილიქს ვერ ხედა უბრალოდ უნდა ენდო ალღოს და ალღო არ გაქვს სამ დროს გამოცდილება არ გაქვს იყო რამდენიმეჯერ მაგალითად დავკარგულ ვართ თრუსოს ხეობაში აი რაღაც ისტორია მახსოვს და დაკარგვასავით გამოგვივიდა ეგეთი ანუ სადაც emergency დარეკვაც მოგიწიათ ხო მე მგონი? კი, იმის გამო რომ დიდი რაოდენობის ვიყავით შედარებით დაკარგვისთვის საკმაოდ დიდი რაოდენობის ხალხი ვიყავით, მგონი 7 ვიყავით. ნისლიც იყო ხო და ვერ ხედავდით გზას თუ რაღაცა. კი და ანუ იქ საჭირო იყო რომ რაღაცა კონკრეტული ზომები მიგვეღო და თან ამ emergency დარეკვაცსაც კი პრობლემა იყო, იმიტომ რომ ძალიან ცუდად იჭერდა და თან იყო ოკუპირებული ტერიტორიის საზღვართან ძალიან ახლოს და სიგნალი იმდენად არ იყო. შესაბამისად, ხოლმე რამდენიმე მოახერხა რომ დიდი წვალების მერე დაერეკა, ვისაც ტელეფონი ჯერ კიდე არ ქონდა დამჯდარი. თავარი პრობლემა და ასეთი პანიკის საფრთხე იმიტომ იყო რომ ღამდებოდა და ჩვენ არ გქონდა ესეთ ხამისსავის ეკიპირება, ანუ უმეტესობა ვიყავით შორტით და windbreaker-ით, ანუ ხოლმე თან იყინებოდით უკვე. ანუ ეგ არის პირველი შეჭიდება იყო, აი რეალურ საფრთხესთან, როცა შეიძლება გაიყინო და ანუ უბრალოდ რელიეფი იმდან რთული იყო, რომ იქიდან ვერ ჩამოხვიდოდი. აი ეგ მაინტერესებდა, რატო ვერ ჩამოხვედი? გზა არ იყო, ანუ ესე იგი, ანუ მარტივი რაღაც მოხდა, რეალურად ძალიან ბანალური რაღაც მოხდა, რომ ჩვენი უმეტესობა, ანუ თითქმის ყველა იყო ამ საკითხში გამოუცდელი. მარშრუტი გქონდა, რაღაც ნავიგაციაც გქონდა, მაგრამ იმის გამო, რომ ძალიან ესეთი აღტაცებულები ვიყავით ამ სილამაზით, ჯერ რანაირადაც მიდიოდა წრე მაგის საწინააღმდეგო მხრიდან დავიწყეთ. ხო, ეს პირიქით გაკეთეთ, პირობითად ჩვენ წავსულიყავით საათის მიმართულებით წრეს და წავედით საათის საწინააღმდეგოდ. მერე აქედან ესე როცა დიდი ჯგუფია ყოველთვის ძალიან რთულდება ნავიგაცია და ესეთი მანევრი იმის გამო რომ ყველა სხვადასხვა საჭიროებები აქვს თან მით უმეტეს ისინი გამოცდილები რო არ არიან. მერე იქ შევყევით ვიდეოების და სურათების გადაღებას. დრო გაგეპარათ. კი, ბუნებრივია იქ წინასწარ არავინ არ იყო დამყოფი და უბრალოდ ვიცოდით რომ ყელიწადის ტბაზე უნდა გადავსულიყავით. და მერე აღმოჩნდა იქ რომ რელიეფი გართული და ერთი უღელტეხილი, მეორე უღელტეხილი, მერე ხორისარი, მერე სრულიად შემთხვევით რომელიც ჩვენი ბრალი არ ყოფილა უბრალოდ და თან გაგვიმართლა ძალიან მოვყევით ქვის წვენაში ხორისარიდან. ანუ მაგის ვიდეოებიც მაქვს. და ანუ რაღაც უკვე ფსიქოლოგიასაც შეუდგა წყალი რა, ნელა იწყებოდა უკვე ეს გატეხვა და რაღაც ფიქრი იმაზე რომ რაღაც გაგვიანდა მე მოსაღამოვდა აღმოჩნდა რომ ერთადერთი ფანარი ქონდა ამდენ კაცში და უმეტეს აი იყო მთავარი ჩელენჯი რომ იმხელა ლოდებზე უბრალოდ ვერ ჩამოხვიდოდი განათების გარეშე. და აი ალბათ ყველაზე მეტი დრო მაგაში დავახარჯეთ, სადაც 500-600 მეტრიან მონაკვეთს იმაში ჩამოდიოდეთ ერთი ფანარი. თან ამ ფანარს გრაფიკით ვრთავდით, რომ არ დამჯდარიყო. და ანუ იძულებული გავხდით, რომ სადაც 3100-მდე იყო, 3100 მეტრამდე ვიყავით, როცა დაღამდა. ვერ ჩამოხვე, ანუ ისე დაგიღამდათ, რომ ვერ ჩამოხვე. ანუ დაღამდა ისე, რომ ხედვა თითქმის აღარ იყო უკვე. და პრობლემა ის იყო, რომ როცა მაგ წერტილზე ვიყავით, ანუ იქ მოგვიწია წინ დაუკონსერვებული რაღაც პერიოდში იმის გამო, რომ ნავიგაციას ვერ ვიყენებდით, ანუ აღარ მუშაობდა. უბრალოდ ბილიქს ვერ ხედავდით იქ, იმიტომ რომ უნდა ჩამოხვიდე ქვებზე ეგეთი. ხო და ხან აუდიოდით, ხან და ამასlo ჩამოსვლაში დაღამდა. და რაღაც მომენტში მე უბრალოდ ავედით, მაგრამ რომ გადაგვეხედა მაინც რომ მიმართულება არ ვეღოთ და რეალურად ძალიან შორს არ ვიყავით, იმიტომ რომ დაჟე ტრასის რაღაც ნაწილიც ჩანს, ყაზბეგის ტრასის იმ. მაგრამ არ იცოდით გზას. უბრალოდ იქიდან უნდა ჩამოხვიდე, ანუ ჩამოსვლა არის საქმე. და ამ პერიოდს რაღაც 2 საათის განმავლობაში ჩამოვდიოდით ამ ხორისარის აქეთ გუდაურის მხარეს რომელი ფერდიც აქვს მაგ ფერდზე სრულ სიგნალებში. ანუ უბრალოდ ესე ლანდებს ხედავდა იმის რო ქვია დიდი ქვების ერთი ლანდიდან მეორეზე უნდა გადახდე. და emergency-ს ხო დაუკავშირდით საბოლოოდ და ხო, emergency-ს კი დაუკავშირდით, მაგრამ აღმოჩნდა რომ ყავდათ სადღაც ბრეჟნევის დროს გამოშვებული ვერტმფრენი, შენც კარგად იცი რომ ვერტმფრენზეა საუბარი და ღამე ვერ დაფრინავდა, ეკიპაჟი გამოუშვეს. რომელიც მოვიდა მეორე დღეს. ხო და ისინიც უნდა მოსულიყვნენ ქვემოთ, სოფელში და სოფლიდან ფეხით უნდა ამოსულიყვნენ. ანუ სხვა გამოსავალი არ იყო.
ეკიპაჟი დაძრული იყო, კი. მაგრამ იმდენად ვიყო ჩაღეთ, რომ მე ჩავედით ქვემოთ შეხვდით. ამ პატარა მონაკვეთის შემდეგ, ამ პატარა ქვიანი მონაკვეთის შემდეგ ესეთი მდელო იწყება, ესეთი საძოვარი ადგილი და იქიდან მე უკვე კარგად ჩავედით და გაგვიმართლა უცნაური გამართლება იყო, რომ რეალურად იმის გამო, რომ შემთხვევით შეცდომით საწინააღმდეგო მიმართულებით წავედით, უფრო რთული გზა იყო ეგ სინამდვილეში საიდან წავედით. და სიმლეში რომ იქ ჩამოსასვლელი გქონოდა, მაშინ გაცილებით რთული იქნებოდა და რეალურად ეხა მეორე ჯერზე რაც დაგვრჩა ჩამოსასვლელი. ეგ იყო გაცილებით მარტივი იმასთან შედარებით, ვიდრე ავედით და ამით გაგვიმართლა. და ანუ აი სოფელთან ალბათ 1 კილომეტრში შევხვდით. იქ მანქანით იყო ამოსული და როგორც მე გითხრეს, ამოდიოდნენ, ჩერდებოდნენ, რაღაც აკვირდებოდნენ, მე კიდე ამოდიოდნენ. უბრალოდ იმ წერტილამდე იყო მოსული, რით საიდანაც მანქანით ვეღარ წახვიდოდი უკვე და ალბათ მაგ გადაწყვეტის პროცესში იყვნენ, წამოსულიყვნენ ფეხით, არ წამოსულიყვნენ, ან როდის წამოსულიყვნენ. და დაინახეს უკვე ჩვენი ესეთი განათლება და თქვენ თავს თქვენ უშველეთ. კი, საბოლოო ეგ არის. ანუ საბოლოოდ ისე აღმოჩნდა, რომ ერთი ტელეფონი გქონდა, რომელიც მუშაობდა და ერთი ფანარი. და იმ ტელეფონზე დაგვიკავშირდნენ, რაღაც მომენტში რომ ჩამოვედით დაბლა, უკვე დაიჭირა ქსელმა და დაგვიკავშირდნენ და უკვე აღარ წამოვიდნენ. და დაგველოდნენ. მაგრამ ის რაღაც ნაწილი მაინც მანქანით ჩამოგვიყვანეს ბოლო 1 კილომეტრი. საინტერესოა. ეგეთი რაღაცაც მოხდა. ეგეთი მაგაზე უფრო ესეთი მაგნაირი მწვავე შემდეგ უკვე აღარ ქონია. პრინციპში ქონია ესეთი შემთხვევა, მაგალითად, ცალ ჭაუხების წურვალზე ავდიოდი და მერე დამაღამდა, მაგრამ იქ არანაირი ეგეთი საგანგებო სიტუაცია არ შექმნა, უბრალოდ მოუბრუნდი. ანუ დანებების მომენტი ან მაგის მსგავსი გავიხსენო ეგეთი. მეტი ეგეთი განსაკუთრებული შემთხვევა არ ყოფილა, სადაც მქონდა კიდე ესეთი გადაციების მომენტი. ჰიპოთერმი. ძალიან ხوار ვაგრძელებ. არა. თუ რამე მე ამოჭერთ, რომელიც მოგეწონება. ჰიპოთერმია. ჰიპოთერმია ქონდა არა მარტო მე რამდენიმეს ერთხელ გადავწყვიტეთ, უпростоრად დათომ შემოგთავაზა იდეა ჯუღაშვილმა, რომ წავსულიყავით ბაკურიანში და ბაკურიანიდან გორში ჩამოგვერბინა. ეგ ვიცი ეგ ისტორია. ხო, ანუ ქალაქიდან ქალაქში, ოღონდ ეს ყველაფერი მოხდებოდა მთლიანი ესეთი ბაკურიანის და მერე თრიალეთის ქედის გავლით, ანუ გზასთან შეხება არ გვექნებოდა. ხო, სუტრეილზე. კი, იქაც მთელი თავგადასავალი იყო, ანუ საქართველოში ყოველთვის ეგრეა, რომ ბილიკების უმეტესობა არ არის მოწყობილი, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის 80% ფაქტობრივად ნაკრძალია, ანუ არ არის მოწყობილი ბილიკები და აი ძალიან ცნობილ ადგილას რომ მივიდიოდე, ყოველთვის უნდა იყო მზად, რომ რაღაცა გავითვალისწინებელი მოხდება. ამიტომაც რა თქმა უნდა, ეგეთი გრძელ გასვლებზე ყოველთვის ხდება. რეალურად იქ 105 თუ 106 კილომეტრი იყო დასაფარი. და რამდენ ხანში? მახსოვს რომ მე და გეთაშვილი გავჩერდით 83 თუ 85 კილომეტრზე, იმის გამო რომ ფიზიკურად ვეღარ ვთვებოდი უკვე. დარბოდი და მაინც ეგ დაგემართა, ხო? ესე იგი, გორის ესეთ მუნიციპალიტეტის ბოლო სოფელში ჩამოვედით, ანუ ჩვენ ბაკურიანის მიმართულებიდან პირველი სოფელი რაც შეხვდა, იქ გველოდებოდა მეგობრის მანქანა, პიკაპი და მე ეს იქიდან უკვე ფინიშამდე, ანუ გორის ცენტრამდე იყო დაახლოებით 25 კილომეტრი, ანუ ბოლო 25 კილომეტრი ჩვენთვის. და იქიდან ის უბრალოდ ესეთ შევივსეთ იქ, რაღაც საკვები რაღაცები რაც ქონდა და წამოვედით რა გამოვაგრძელეთ. ვიყავით 5-ნი. და ეს რამდენი მეგობარი მას ასისტენტობას გვიწევდა, გვეხმარებოდა ამ ყველაფერში. ხო და მე დაგეთაშვილს დაგვიწყო სერიოზული ჰიპოთერმია გზაში და გავჩერდით. იმდენად ძლიერი ესეთი გადაცემა მქონდა, რომ გავჩერდით, ან სასმის გამოცვლა ვერ შევძელე. ის არ ქონდათ? ყველაფერი მეცვა რაც კი მქონდა აბსოლუტურად. ყველაფერი თავის აბსოლუტურად ყველაფერი. და ჩავჯექი მანქანაში წინ, აი ბოლომდე ჩავერთეთ გათბობა და თან ანუ იმდენად ესეთი გადაცებული ვიყავი, სხეულს ვერ ვაკონტროლებდი. და მინდოდა რომ რაღაცა მოძრაობაში ყოფილიყავი, ან რაღაცას ჭამდი, ან რაღაცას ვსვამდი და თან ბოლომდე იყო ჩართული გათბობა. რამდენიმე სხვასაც დაემართა, მაგალითად გოგას დაემართა კიდე. მაგას ეგ კიდე გულისრევასაც ხო იწვევს ისე ჰიპოთერმია თუ არა? ეგ კიდე სხვა არის ხო? ეგეთი დიდი გადაღლის დროს ხშირად ხდება, რომ სხეულს აქვს დისბალანსი, ან ძალიან სწრაფად ხურდები, ან დაგცხება, ან ძალიან სწრაფად შეცვლიდება. 100 რო ვირბინე, მაშინ დამემართა ბოლოს და მახსოვს წყალსაც რო ვსვავდი,
ანუ საწმოს ხო ვეღარ ვჭამდი და წყალს რო სვავდი, აი მაგის აი ძალიან ელემენტარული მაგის ტრიგია, ვეღარ შეიძლება რაღაცა ოდნავ გრილზე შეხებაც კი პრობლემა იყოს. ხო. ან ერთი ყლუპი რაღაცა აი, ცივის ზუსტად. დალევაც კანკალები და თლიანი კუნთები, ანუ მიკანკალებ და კი. შიგნიდან თითქოს, ანუ ეგეთი შეგრძნება მქონდა. მე მაგალითად ლაპარაკი არ შემეძლო, ან პირს როცა ვაღებდი, ან ვა. კბილები მიკანკალებ და მახსოვს რომ ძალიან მინდოდა რომ კოკაკოლა დამელია. ჰმ. იმიტომ რომ მინდოდა ტკბილი და ვერ ვსვავდი იმის გამო რომ ცივი იყო. ვაიმე, იმიტომ რომ მე უბრალოდ ვეღარ გავჩერდებოდი. ხო. და ეგეთი ისტორია იყო, რომ რამდენიმე ვიყავით, ვინც წინასწარ დაგვახვედრეს ესეთ ცხელი აბაზანა და ანუ სავსე და უბრალოდ პანსაცმლად შეგროვე ჩახვედი. ხო, ეგეთი ძლიერი გადაცემა არ მქონია. იდეაში აღარ მქონია არასდროს. ხო, თუმცა გამოცდილების ამბავი იყო ეგეც. ახლახანს შეგვემთხვა კიდე. მაგრამ აი რა გამოცდილების ამბავი რა, ანუ აწირა სიზამ რო ეგ არ დაგემართოს, ანუ რა იყო რეალურად მიზეზი რო დაგემართოს. ხო, საბოლოოდ იწევს ის რომ გამოფიტული ხარ. ხო, რეალურად რაღაც დაგაკლდა ვიტამინი. ეგ შენთვის ძალიან დიდი დატვირთვა იყო და აქამდე არ უნდა მიგეყვანა საქმე. ხო, თუმცა ანუ ამ შენს ლიმიტს თუ არ მოსინჯავ, ვერ გაიგებ ვერანაირად. ეხა ხანს დაგვემართა კიდე მე და რამაზ ჩემს მეგობარს. ნეძვის ბილიკებზე ვიყავით ასული. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტურისტული მარშრუტი არის თავისი რაღაც ახალი აშენებული ქოხებით და ასე შემდეგ და იქ მონიშნულია ბილიკები, ყველას თავისი ნომერი აქვს, სახელი აქვს. წავედით ისეთ ბილიკზე, რომელზეც არ ვიყავით და რა თქმა უნდა, ეხა ეგ მაინტერესებდა უფრო, სადაც არ ვიყავით და აღმოჩნდა, რომ სადაც 5 კილომეტრიანი მონაკვეთი არის, აი უბრალოდ ბილიკი კი არა, საერთოდ ბილიკის კვალიც კი არ იყო. არა და ოფიციალურად იქ ბილიკი გადის. და აი ესეთ 40-45%-იან აღმართზე მაყლებში, რაღაც უცნაურ ბუჩქებში და დიდ ხეებში ძლივს ავბობდით თითქმის 5 კილომეტრი. თან ამ ყველაფერს ემატებოდა ის, რომ ულტრა იყო. ულტრა გამოდიოდა, სადღაც 50 კილომეტრამდე გამოდიოდა. და რაღაცა რაც 8 საათში უნდა გავკეთებინა, თითქმის 12 საათი დავშლიდა. და დაგვაღამდა ბუნებრივია. აი ყველაზე საშინელება, ხოლმე ფსიქოლოგიურად რო ანუ დაგაღამდება ყველა ვარიანტი. ეგ ახლაც კი მოხმედებს ჩემზე, როცა რაღაცა ძალიან გაუთვალისწინებელი მოხდება, ან ფსიქოლოგიაზე ძალიან მოქმედებს. ზუსტად რო არ გაქვს, რო იცი რომ შენ დღე დაამთავრებ და უცებ რო შუა იმაში გიღამდება. და წარმოიდგინე ამ დროს როცა ანუ რეალურად ეგ ორი ბილიკი არის ნეძვის აღკვეთილში და იმ პირველ ბილიკზე ნამყოფი ვარ ორჯერ და არის იდეალური საძუნძულო და მე ვიყავი იმ განწყობებს წასული რომ უნდა ვიძუნძულო. ანუ და ეს სიამოვნება უნდა მივიღო ამით რაღაც იქში და უცებ ასეთ რაღაცაში აღმოჩნდება. ხშირად ხდება ეგეთი გაუთვალისწინებები საქართველოში იმის გამო რომ უმეტესობა ბილიკი არ არის მოწყობილი. არ არის და თან შეიძლება რუკაზე იყოს, მაგრამ რომ მიხვიდე არ დაგხვდეს, აი ეგ არის ხოლმე კიდე ძალიან ცუდი. ანუ იყო მაგალითად შემთხვევა რომ ანუ მე აღმოაჩინეთ ბოლოს რომ მან ბილიკი ვიღაცა მოაწყო ოდესღაც. უბრალოდ იმის გამო რომ მე გამოყენებაში არ იყო, არავინ არ იყენებდა, გაუკაცრიელ და სულ რამდენიმე სეზონი უნდა და შეიძლება ვეღარც იპოვა იქ ბილიკით, იმას არ აკონტროლებ და არ ასუფთავებ. სხვათა შორის წეღან ის მენიშნა შენ რო თქვი 45 კილომეტრი რო ვირბინეთ მე და შენ ერთად, მე ესო ჩემთვის ულტრა იყო. სხვა მაგაზე ხშირად გვაქვს ხოლმე ესეთი დისკუსია, ანუ მსმენია რომ ანუ ვიღაცებისთვის ულტრა შეიძლება იყოს ძალიან დიდი დისტანცია, მაგალითად, იმიტომ რომ ვიცი რომ ბევრი ვიყურებს ეგეთი. ხო, არა, ხო, ნუ ეგ დეფინიციები არის უფრო საერთოდ დეფინიციის დონეზე ულტრა არის მარათონზე მეტი ნებისმიერი. ანუ 300-იც რო იყოს, ხო გამოდის. კი, 42 და 300. 42-115-ზე მეტი რომელიც არის. 195-ზე მეტი, ხო. უკვე ულტრა. თუმცა მე ამას ულტრას ვეძახი უფრო ესეთი მრავალმხრივ აქტივობას. მაგალითად, ულტრა შეიძლება დისტანციის მიხედვით არ იყოს, მაგრამ დროის მიხედვით იყოს. ხო, დაახლოებით იგივე შემთხვევა მქონდა. ამ შემოდგომას მე და კლოდი იცნობ ხოლმე. მე და კლოდი ვიყავით ასული ყვარლის ერთ-ერთ წვერვალზე და აღმოჩნდა რომ იქ ბილიკი უბრალოდ არ არის. ანუ ერთადერთი ბილიკი რომელიც იყენებდნენ წყემსები და ეს კონკრეტული ბილიკი არის გაუკაცრიელებული, იმიტომ რომ რამდენიმე სეზონი იქ არავის ბინა არ დაუდია. და 28 კილომეტრიან მარშრუტს აღმართი საკმაოდ ბევრი იყო, 2500 იყო. თუმცა 28 კილომეტრიან მარშრუტს 8 საათზე მეტი მოვანდომით. ხო, მაგრამ ესეთ ნუ მე ამასაც ულტრას ვეძახი.
იმიტომ რომ აქ ხო რამდენიმე პარამეტრი არის, შენ ამდენი ხანი აქტივობაში ხარ, ამ სირთულის მონაცემს ძლევ, ხო, ბუნებრივია ესეც ულტრა არის რაღაც. ჩემსაც ულტრა იყო ის, იმიტომ რომ ყველაზე მეტი მქონდა ნარბენი 24 კილომეტრი ის ჩემს შენთვისაც დამსახურებულად იყო ულტრა. კი, ზუსტად და 24-დან რო დაიწყო მახსოვს, 24-დან უკვე ჩემ ხო, ეხლა ჩემთვის 50 კილომეტრიანი ეხა არის ისეთი ულტრა, რომელთაც შემიძლია, ანუ ვისიამოვნო და ეგ არ არის ჩემთვის ისეთი დისტანცია, რომელიც მაგალითად რეისზე მენდომებოდა რომ ვირბინო შეჯიბრზე. უფრო მეტი ეგრე. ხო, ანუ იმ კონდიციაში ვარ მისული შინაგანად ამასთან დამოკიდებულებაში. ჩემთვის რეისი უფრო ასოცირდება 100-თან მიახლოებულ დისტანციებზე, ამიტომაც თუ კი სადმე გადავწყვეტ, ალბათ ეგეთ დისტანციებზე უფრო მივდივარ ხოლმე და 50-იან ჩემთვის შემიძლია Baby Ultra-ს ვეძახით ჩვენ. კი, Baby Ultra ნამდვილად არის, მაგრამ ულტრა არის. ულტრა არის, არის Baby Ultra, კი ბატონო. აი ულტრებზე ვლაპარაკობთ და შეგვიძლია გაიხსენო შენი პირველი ულტრა, ოღონდ ეგ კილომეტრებით ულტრა რო გაიხსენო, რა იყო და სად? ეგეც პირადი გადაწყვეტილება იყო და თან იყო სოლო. მარტო იყო. ხო, უბრალოდ ავდექი და ერთ ზაფხულის დღეს დავიწყე საბურთალოდან წავედი ჩვეულებრივი ტრასის გავლით, ლისის ტრასის გავლით წავედი ნათლისმცემელზე. იქ და ნათლისმცემელზე ტრასით ახვედი? კი, ანუ მუხაწყაროში ავედი ტრასით. ხო, იქ მან სხვათა შორის ის ბილიკი, რომელიც ეხლა ჩვენ ტრეილ-ლაბის შეჯიბრის სტარტი არის, ანუ სტარტიდან ნათლისმცემლამდე, საერთოდ არ არსებობდა. არსებობდა მარტო დასაწყისი ნაწილი, რომელიც მონასტრამდე მიდიოდა ბევრეთისკენ. წოდორეთიდან იწყება თუ რომელს ამბობ? ხო, წოდორეთიდან ნათლისმცემელზე ასასვლელი არ იყო. ეგ ბილიკი არ არსებობდა საერთოდ. ეგ პირველად გონი თუ არ მეშლება ავიდა დათო ჯუღაშვილი, მერე 2015-ში ავედით მე და გეთაშვილი და მერე დაიწყო დათო მანდედან ასლო. და ან მანდედან ნელა უკვე ფაქტობრივად სამ შეჯიბრებები არ იყო, მაშინაც რთული ასასვლელი იყო, იმიტომ რომ არ ჩანდა ბილიკი ფიზიკურად, აი პირველი კილომეტრის შემდეგ უკვე აღარ ჩანდა ბილიკი იმის გამო რომ არ იყო ფიზიკურად. ტყიდან რო ადიხარ მაგ ბილიკზე ამბობ, ხო? კი. და უბრალოდ მე ამას მასობრივი სახე რომ მიეცა, ყველამ დაიწყო სიარული და ის ბილიკი დაიმჩნა ბოლოს. არა ეხა ჩვეულებრივი ბილიკია. ხო და იმას გიყვებოდი რომ ავედი მუხაწყაროში, მუხაწყაროდან ავედი ნათლისმცემელზე, მე გადავედი ნაფეტვრებში. ხო. და ეს ყველაფერი ტრასით თუ ტრეილიც იყო? როგორ? ანუ ტრასა იყო თუ ტრეილიც იყო შიგადაში? მაშინ საინტერესო ის იყო, რომ მაშინ ნაფეტვრების გზა არ იყო დაგებული. ამიტომ იყო ტრეილი. ფაქტობრივად. მე ჩამოვედი ნაფეტვრებში და აღმოჩნდი იპოდრომზე და აღმოჩნდა რომ მქონდა 40 კილომეტრი. დამიგროვებია 40 კილომეტრი და გადავწყვიტე რომ ბარემ იყოს ულტრა. და დავამგვალე 46 კილომეტრამდე. და ეგ იყო ჩემი უგრძესი გარბენი 2016 წელს. რამდენი ირბინე საბოლოოდ? 46 კილომეტრი. 46 იყო. ანუ შენი პირველიც 46. ხო, ამ ყველაფერს ემატებოდა ის, რომ წყალი მქონდა სულ 700 მილილიტრი. ვაი, ძალიან ცოტა. ეს ხდება ზაფხულში და მქონდა 2 შეკვრა ჩიუ მარტო. ვაი. ხო, და ძალიან გამოფიტული ვიყავი, მახსოვს ძლივს იპოდრომზე დავამთავრე სირბილი, ტაქსი ძლივს მივედი სახე, ერთი სული მქონდა, როდის მივსვიდყავი რაღაცა მეჭამა. ეგ იყო ძალიან ესეთი შთამბეჭდავი, მაშინ მეგონა რომ რაღაც შეუძლებელი შევძელი. თან სახლიდან ნათლისმცემელზე ავედი და მე რაღაც ისე სახლში ჩამოვედი, ცოტა ესეთი ფანტასტიკის სფეროდან იყო მაშინ. მაგარია. თან სოლო რო იყო და პირველი უცნაური არის კიდე ეგ რომ ეს ტრეილ სამთო აღჭურვილობის კულტურაც არ იყო. ანუ უმეტესობა ჩვენგანი ვიზეც ახლა მე მოგიყევი. ჩვეულებრივი გზის ფოტოსებით დავარბოთ ტრეილზეც. ანუ ის ბაკურიანი გორი რომ მოგიყევი, მანდ კლიფტონით ვირბინე, წარმოიდგინე. კლიფტონ 2 მეცვა მთლიანი ამ ის განმავლობაში და ეს რაღაც ჩვეულებრივი მომენტი იყო. ეგეც მიანიშნებს იმაზე, რომ შენ რაშიც კომფორტულად გრძნობ თავს, შეგიძლია იმით ირბინო უპრობლემოდ. თავარია სირბილი გინდოდეს და ყველაფრით ირბენ რა საბოლოოდ. დანარჩენი უკვე არის გამოცდილება, გემოვნება და მოდი ცოტა ახირებასაც დავარქმევ, იმიტომ რომ როცა ამაში ვითარდები, მე ბევრ დეტალს აქცევ. და უფრო მეტი გინდება. ანუ მანამდე არის და რაც უფრო ერკვევი, მე უფრო გინდება, რომ ბევრი რაღაც გამოცადო რა.
შენ გეწერა პოსტი 2019 წელს, ადრე წავიკითხე, ეხლა კარგად არ მახსოვს, მაგრამ ირბინე ულტრა, ზუსტად არ მახსოვს რამდენი კილომეტრი იტალიაში. ეგეც არ ვიცი რომელ ქალაქში ეგეც რომ მოგვიყვე. UTMB-ის იყო, მე მგონი. მაგ პერიოდში არ არსებობდა UTMB. არ არსებობდა? ანუ UTMB-ის გარბენი არსებობდა, მაგრამ UTMB როგორც ორგანიზაცია არ არსებობდა. ხო, ბოდიში იმას ვიტყვი, რომ იმდენად ლამაზად გიწერია, ზოგადად შენს Facebook პოსტად ეს ყველაფერი შენი გამოცდილება ამ გარბენის შესახებ, რომ რაღაც მინდა რომ ეგ მოუყვე ჩემ მაყურებელსაც, როგორც შეძრებ მაგ გარბენის შესახებ, რამდენი ირბინე სად იყო და აი ეგ პოსტებიც, მაგდროინდელი პოსტებიც მიუთითებს, რომ მაგ დროს იყო ასეთი ბუმი იყო ამ trail running-ის საქართველოში და რაღაცნაირად ენთუზიაზმი გქონდა, რომ ეს ჩვენი ემოცია და ინტერესი გამოგვეცა რაღაცნაირად. ეს იყო საკმაოდ ესეთი ერთ-ერთი მეიჯორი არის ეხაც, ეგ იყო ლავარედო. ეგ იყო ლავარედო იყო. ხო, თუმცა მაშინ ეს სტოუნების სისტემა არ არსებობდა. ლატარიით მოხვედრაც არ არსებობდა მაშინ? კი, ლატარია არსებობდა. ლატარია მანდ ოდითგანვე არსებობდა, იმიტომ რომ ერთ-ერთი მეიჯორი არის ალბათ თვითონ შამონის შემდეგ. ხო. ხო, მაგრამ ეხლა რო ვაანალიზებ, სავარაუდოდ რაღაც უცნაური ესეთი მიკერძოებასავით ხდება, მაგრამ რაღაცა კვოტა არსებობს ეგეთი ქვეყნებისთვის, რომელიც იშვიათად იღებს მონაწილეობას და მაშინ როგორც ჯგუფი ეგრე ვიყავით დარეგისტრირებული და რა თქმა უნდა ამოგვივიდა ამ ლატარიაში. ყველას. კი, თუ სწორად მახსოვს, როგორც ჯგუფი თუ რეგისტრირდები, მანდ უფრო მეტი შანსია. ამიტომ იქ თუ ამოგივა, მაშინ ყველას ამოგდის, ან არც ერთს. აქ რამდენი იყავით დარეგისტრირებული? ხუთნი. ეს ხალხი ხო მე მგონი. კი, და ერთ და იგივე დისტანციას დარბოდით ყველა. მაშინ ბუნებრივია, ეგეთი გაბედულები არ ვიყავით და 50 კილომეტრიანს ვიყავით წასული, კი. მაგას ეხლა ნუ ტურისტული დატვირთვაც ჰქონდა, რაღაცა სირბილის დატვირთვაც ჰქონდა. მიზანი იყო რა თქმა უნდა დაფინიშება ამ პერიოდში და ძალიან კარგად მახსენდება ის შტაბ-ჭრილები პირველი ეგეთი შეჯახება და აღქმა ჩემი ამ trail running-თან დამოკიდებულების იყო მან, როცა ევროპაში ნახე ამდენი ხალხი მასობრივად trail-ის აღჭურვილობაში ამხელა ესეთი გამხნევება და გვერდში დგომა. უცხო ხალხი რო იტალიურად უბრალოდ ესეთი მთელი ქალაქი არაფერს არ აკეთებს იმ დღეს მაგის გარდა. ყველაფერი დაკეტილია, ყველაფერი არის, ყველა არის ქუჩაში და გულში მთელი 24 საათი გულშემატკივრობს. სალამის სირბილი არის. თან იმათ დიდი ივენთები აქვს და აქვს ერთკვირიანი ივენთები, რაღაცა 4 დღიანი ივენთები, ბევრი დისტანციით. პლუს იქ ელიტური მორბენლები ჩამოდიან, იმათი ნახვა, გაცნობა, რაღაცა გულშემატკივრობა და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო იყო და პირველად აქ ვეზიარე რეალურად ნამდვილ ამ საშეჯიბრო ციებცხელებას. პირველად იყო უცხოეთში რომ ირბინე ეგ არა, პირველად არ იყო, მაგის წინა წელს 2018-ში მქონდა კაბადოკია ნარბენი. კაბადოკია რამდენიანი ირბინე? კაბადოკია იყო რამდენი კილომეტრი? კაბადოკია მაშინაც იყო ორი დისტანცია, ორი ძირითადი დისტანცია, ულტრას გულისხმობ 62-იანი და 117 თუ 119. კი, და 62-იანი მქონდა მანდ ნარბენი კაბადოკიის წინა წელს და მაშინ ცოტა გათამამებული ვიყავი, იმიტომ რომ კაბადოკია შედარებით მარტივია, არატექნიკურია და ერთადერთი გამოწვევა რეალურად სიცხე იყო, მაგრამ მე ის ისდიად არა, იმიტომ რომ ოქტომბრის ბოლოს ტარდებოდა. და აქ ცოტა ასეთი სუსტად ვიგრძენი თავი იტალიაში, იმიტომ რომ ძალიან ტექნიკური ბილიკები არის აბსოლუტურად ყველგან, პლუს უხთოვლიანი რეგიონია და მიუხედავად რომ ივნისის ბოლო იყო, ზემოთ მაინც ჩვეულებრივ თოვლი იყო, კი. და ფაქტობრივად ჩათვალე ჭაუხებში მოძრაობ, უბრალოდ ცოტათი მოწყობილ ჭაუხებში. საოცარი ხედები. წარმოვიდგინე რომ ხო რაღაცა ჭაუხების თავზე ან ჭაუხის უღელტეხილზე ესეთი ლამაზი რიფუჯო იყოს, დიდი, სადაც ინტერნეტი არის და ასე შემდეგ, შენ თვითონაც იცი პრინციპში. არ ხარ მან ამყოფი ხო, რაღაც ეგეთი მახსოვს სოფლში. თუ ეგ სადაც ავსტრიაში. მე ის ვირბინე მოცარტი ავსტრიაში. მოცარტი, ხო, შენ მოცარტი. მე მოცარტი. ხო,
და კაი გამოცდილება იყო, მოკლედ და მაშინ უბრალოდ იმდენად შთაგონებული ვიყავი. მაგას მოვაყოლებ ახლა კიდე ეგ პოსტების წერა ხო დავიწყე, მე მალევე მივატოვე, თუმცა მაშინ მახსოვს, რომ ზამ სიამოვნებდა და კაი გამოხმაურებაც ჰქონდა. და იმდენად მოტივირებული ვიყავი, რომ მაგ წელს 2019-ში შემოდგომას ვირბინე ესეთი ჩანასახოვანი backyard ultra. Backyard ultra, ანუ ეგეთი ულტრას მიმდინარეობა არსებობს, როცა წრეებზე დარბიან. ერთ პატარა წრეზე რო დარბიან. იმაზე, ძველი პოდრომზე, კი. ძველი პოდრომზე ვირბინე 101 კილომეტრი. ეს უბრალოდ იმ ენთუზიაზმის გამოძახილი იყო, ანუ არაფრისგან, უბრალოდ სხვა არაფერი мотиваცია არც ვიღაცას ვაზავდი, არც ვიღაცა კუმირი მყავდა. ფიზიკურად არავინ არ ერთადერთი მახსოვს, რომ ჩემზე წინ იქონდა ლადო ავლოხაშვილის ნარვენი. თბილისის ზღვის გარშემო ტრასაზე თუ არ ვწდები 110 კილომეტრი. თბილისის ზღვა კიდე უფრო ლოგიკურია, იმიტომ რომ 21 კილომეტრი მაინც არის და ის რო მაშინ მახსოვს, რომ 5 წრე დაარტყა. თბილისის შენ რამდენი მოგიცი? და მე მქონდა მგონი 64 თუ 65 წრე მქონდა მანდ. რასიგიჟე? ესეთ ჩემი მეგობარი დავიხმარე. დილით კარავი დავდგით. ეგ ვიცი კი. დილის 3-4 საათზე. იქ ანუ რო აღიარო იდეა იყო 24 საათიანი სირბილი. მაგრამ ბევრმა რამე მიჩინა თავი. რაღაცა ბოტასი არ გამომადგა. არ გამომადგა რა, საბოლოო ჯამში ალბათ ფეხი არ გამომადგა იმის გამო რომ რაღაც წყლები გამიჩნდა. ალბათ ცოტას კიდე გავაგზავნე. მე ფიზიკურად უკვე შეუძლებელი იყო, იმიტომ რომ ძალიან ციოდა, ეს იყო ნოემბრის ბოლო დღე, 30 ნოემბერი იყო. ან ძალიან ციოდა და ეს ჩემ მეგობარს გაიყინა. ამ თელი დღე იყოფნით. ზადაგზა ვიღაცები მოდიოდნენ, ოჯახის წევრები, მეგობრები 20 კილომეტრს, 10 კილომეტრს დავოდნენ ხოლმე ჩვენთან ერთად. ხო, ორის გაჩერება მქონდა, ერთხელ ფიზიკურად არ შემეძლო რა გავჩერებული, იმიტომ რომ ცხელი პიცა მოიტანეს. რა კაია. და ერთხელ ტანსაცმელი რო გამოვიცვალე მაგ პერიოდში. დანარჩენი უბრალოდ უწყვეტად ზუნზულებდი. ორგანიზების მართალია შვიდებით ზუნზულებდი 7 ფეისით, თუმცა მაშინ იყო ჩემთვის ეგ რაღაც სასწაულად დიდი მიღწევა იყო და რაღაც მთელი 1 წელი ალბათ რაღაც ძალიან დიდი თვითშემართებით და ასეთი მოტივირებული დავდიოდი. მე 100 კილომეტრი რო ვიბინე, არც ის არ იყო დიდი წრე. ერთი წრე იყო 12 კილომეტრი, ხო? 12 კილომეტრი იყო. იმაში აისის ფარგლებში ძახი, ხო? ხო, აისელებმა გავაკეთე. ლისის ქედის წრე 12-13 წელს ვერ გამოიყვან რა, ესეთი. და მეც ეგ წრე ფსიქოლოგიურად ისე ძალიან ის არის, რთულია. კი, ეგ წრე მაგ წრეზე მეც მიტანჯია, სამჯერ მაქვს ზუსტად ეგ წრე ნარბენი, ოღონ 50 კილომეტრები. ამიტომ ვიცი. ესეთი წრე თითქოს მარტივია, მაგრამ ბოლოს ის აღმართები მაინც თავისას შევა. შეგიძლია რაღაც გაიხსენო შენთვის აი ყველაზე დასამახსოვრებელი გარბენი რომელი იყო, ოღონდ ეს ორი რო გითხრა რა, ერთი ცუდად რომელიც დაგამახსოვრდა და ერთი აი რაღაც ყველაზე კარგად რო გახსოვს ეს გარბენი. წევან კი გიყვებოდი, მეტი არაფერი თქო, მაგრამ ეხა გამახსენდა გზაში, მოდით დავიწყებ ცუდით. ცუდით. ცუდად დასამახსოვრებელი გარბენი, სადაც დამიმართა კოლაფს. ოღონდ ეს არ ყოფილა შეჯიბრი. ეს იყო ჩვეულებრივი სტანდარტული ზაფხულის გასვლა, დაახლოებით ალბათ 7-8 კაცი ვიქნებოდით და წავედით ჭილის ტბაზე. ანუ იდეა იყო, რომ სათოვლეს ქედი გვერბინა რაღაც მონაკვეთამდე, მაგრამ მაშინ ჩვენს რაციონში ძალიან დიდი ოდენობით შედიოდა ასფალტი. ხო. ამიტომ ეს სტარტი გქონდა იმიდან თბილისი მოლიდან, ქვემოდან, დიღმიდან და უნდა ავსულიყავით მუხათგვერდში, იქ რაღაც წრეები გავიკეთებინა და ჩამოვსულიყავით სალობიაში და იქ უნდა გვეჭამა მე ფინიშზე საჭმელი. ესე იგი მარშრუტი იყო ჭილის ტბა, მე დიდგორწვერი, მე კარსანის მონასტერი და მე ქვემოთ უკვე დაშვება ავტობანისკენ და სალობიესკენ. ანუ ძალიან ცხელოდა და არ ვიყავი მზად. მაინც და მაინც მომზადებული არ ვიყავი და სიბლის დროს კილომეტრი გამოდიოდა? დიდი არ იყო, ალბათ იქნებოდა 30 კილომეტრი დაახლოებით. ჩვეულებრივი სტანდარტული ესეთი გრძელი გარბანი, long run. მაგრამ რომ დამთავრდა ეს ყველაფერი, ხვდები რომ ანუ უკვე დაფინიშების მომენტში დავაფინიშეთ და აი საათი გავთიშე ყველაფერი. სადაც 2017 იქნებოდა, ან შეიძლება 16, ასე ეგეთი. და ხვდები რომ კარგად ვერ ვარ. და მანდ იყო პირველად რომ ვიგრძენი როგორ გემართება კოლაფსი, ანუ თვალებში დამბნელი და არაფერი ჩვენ უკვე სალობიაში ვიყავით შესული და უკვე ირბინეს და შეკვეთილიც კი გქონდა უკვე. და ველოდებოდით ამ შეკვეთას რომ გვეჭამა.
და უკვე ფიზიკურად ვეღარ ვჩერდებოდი, ანუ რა უნდა მექნა და დანარჩენს ვთხარი რომ მე ცოტა ცუდად ვარ მეთქი და არ დაპანიკდეთ მეთქი და ჩვეულებრივ შუა სალობიაში ვართ და გადმოვედი, დაბლა დავწექი ესე და ფეხები მაგიდაზე შევალაგე და ეგრე ვიყავს რაღაც 20 წუთი. როგორც ეგ ხო არის შაქრის და წნევის დავარდნა, ხო? ხო, ანუ მან ორი გამომწვევი ფაქტორია. ეს მე როგორც ვიცი, ეგ არის ჰიპოგლიკემია, ანუ როცა შაქრის დონე ძალიან გივარდება. ეგ ძალიან ხშირია თან როგორც ვიცი. და ის როცა მინერალების ხარ დაცლილი, წნევაც შესაბამისად გაქვს დაბალი. და ეს ძალიან ისეთი კურიოზული იყო, რომ ესენი ყველა საშინელ მშვიდობი არიან ბუნებრივია ჩემსავით. მეც მშვიერი ვარ. მაქვს გულისრევის შეგრძნება, თუმცა გულს ვერავირო ფიზიკურად, იმიტომ რომ მუსლში არაფერი არ მაქვს საერთოდ და ეს წევარ 10 წუთი თუ 15 წუთი დაახლოებით და ესენი იქ კეიფობენ ჩვენს. მე აქ წევარ, ესენი კეიფობენ და ისე კაია რო იცოდი ფეხებზე წევა და ის და მე ანუ რეალურად მე მინდა რომ წავსულიყავი და მანქანაში დავწოლილიყავი, მაგრამ იმდენად სულად ვიყავი რომ ვერ მივიდიოდი. ამათ წუთში როგორღაც ავდექი, წავედი მანქანაში, იქ კიდე 9 საათი ვიყავი. ამასობაში ამათმა რაღაცები მომთავრეს, ჩემი წილი შეინახეს, მე ამოუბრუნდი, ისთლიანად შევჯამე და წამოვედი. ანუ ეგ იყო როცა აი კოლაფს დამემართა, კოლაფს ვეძახი, ესეთი გონება არ დამიკარგავს. ხო, მივხვდი. მაგრამ ანუ თვალები რო გიბნელდება ადამიანები მქონდა, ესე და უკვე კონტაქტს კარგავდი, ანუ იმდენად თეთრდები კიდე მაგ დროს და ეგ მომენტი არ დამოვიწყდება. ეგ იყო ყველაზე ცუდი გამოცდილება, რაც მქონია. დაასრულებ და როგორია რომ ყველაფერი მორჩა და მაშინ. ну ალბათ ეხა ისეთი რაღაც უნდა ვთქვა უკვე შემდეგი გამოცდილებიდან რომ ის ალბათ სუდჩიც გავოდა კარგშიც ერთდროულად. აჰა. ეს იყო ტობავარჩხილი. აჰა. ანუ კარგი რომ მაგას არ დაუძახო ფიზიკურად არ შემიძლია, იმდენად არარეალური ადგილია, ალბათ მე არ ვარ. საუკეთესო საქართველოში. ანუ ყველა ქართველმა ვინც ქართველად აიდენტიფიცირებს თავს, მან ნამყოფი უნდა იყოს შენ არა, შენ ჯერ ეხლა რომ შევადაროთ მე რამდენი წლის ვიყავი მან ხო პირველად. სხვათაშორის მაგაზე ხუმრობ ხოლმე. აი ჩვეულებრივი საღადაო თემა არის რომ 2019-ში ვიყავი წასული იტალიაში და დოლომიტების რაღაცა ულამაზესი ადგილები ვნახე. და ის არ ქონდა და ნანახი. ანუ სვანეთის ულამაზესი ადგილები და ტბები არ მქონდა ნანახი, რა ვიცი, იმის შემდეგ კიდე რამდენიმე წელი. ხო, ეგ ხშირად გვემართება ხოლმე ქართველებს, რომ იმდენად ეგეთი დამოკიდებულება გვაქვს ამ მიმართულებასთანაც, ჰაიკინგთან, რაღაც ლაშქრობასთან, სირბილთან და საკუთარ ბუნებასთან, რომ ვერ ვაფასებთ ფიზიკურად. ხო, რაღაცა შამონიში წასვლა უფრო ფენსი არის, რაღაცა ვიდრე შამონი ხო, მესტიაში ჩასვლა. ხო, ანუ გასაგებია რომ ის რაღაცა ანუ ფენსი კატეგორიაში გადის, თუმცა ეგ ნანახი უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ფიზიკურად მაგასაც იგივე პოტენციალი აქვს, რომ ზუსტად იგივე ფენსი გახდეს. სვანეთი ზუსტად ძალიან გავს. კი, ან ტობავარჩხილი მართლა ძალიან ლამაზია. ალბათ ნომერ პირველი არის საქართველოში და ეგ არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მოგონება, ესეთ კარგ მოგონებებში, ცუდ მოგონებებში ის, რომ ჩემი უძვირესი ჯოხები გავტეხე. როგორ? არის უწყინარ სიტუაციაში ესეთი ლეკის ჯოხი გამიტყდა, თან ორივე წვილი. რანაირად? არ ვიცი რანაირად. ერთხელ წავფორხილი და გასაგებია ის ერთი ჯოხი მაგდროს გამიტყდა, მაგრამ მეორეს უბრალოდ წვერი მოტყდა რაღაც ჩვეულებრივ სიტუაციაში. შეიძლება იმ დროს დაზიანდა ის თან, რა ვიცი, განთქმული კარბონი. ხო. და ამ დროს უკვე პირველი წვილი ლეკი დაკარგული მქონდა. და მაგის მერე გადავწყვიტე რომ ძვირიან ჯოხებს აღარ ვიყიდო. ეხლა მაქვს რაღაც ჩინური ჯოხები და ჩვეულებრივ კარგად. ხო, ეგ იყო ყველაზე დასამახსოვრებელი რეალურად, რაც ანუ ესეთი როგორც გარბენი, როგორც ყველაზე დასამახსოვრებელი. ეგ რამდენი კილომეტრი იდგინეთ მან? ეგეც ულტრა იყო. ალბათ 50 თუ სწორად მახსოვს 46 თუ 47 იყო. თან ჩემი ესეთი საყვარელი ულტრას ფორმა არის, როცა დარბიხარ წერტილიდან წერტილამდე და წრეს არ აკეთებ. და ეგ იყო სწორედ ეგეთი დასამახსოვრებელი კიდე იმიტომ იყო, რომ სამეგრელოდან სვანეთში გადავირბინეთ. ეგ ორგანიზმი ამ ეგრისის ქედზე ავედით სამეგრელოს მხრიდან და სვანეთში ჩამოვიდით. ვა, რა საინტერესო იქნებოდა, მაგრამ ორგანიზების მხრივ რამდენად მარტივია ეგ? მანდაც ეგრე წესი მუშაობს, რომ ერთმანეთში როცა ხარ ეს კარგად შეთამაშებული, ვიწრო წრე, ეგ ცოტა
მაინც და ცოტა კონსერვატიულად კი ჟღერს, მაგრამ ანუ იდეალური კომპანია არის, როდესაც ვისთანაც კარგად ხარ შეწყობილი, იმასთან მიდიხარ. მანდ ვიყავით 5-ნი. და ანუ იქ იდეალურად გქონდა ეგ ყველაფერი. არა, ეგ კი მე ვამბობ, ანუ ერთ ადგილას რო იწყებ და სხვაგან რო ამთავრებ რა. ეგ კი ლოჯისტიკად საკმაოდ რთული არის, მათ შორის საკმაოდ ფინანსებთანაც არის დაკავშირებული, იმიტომ რომ ჩვენ პირადად ეხლა დაქირავებული გვყავდა დელიკა, რომელმაც წარმოიდგინე სამეგრელოში კონკრეტულ ადგილამდე მიგვიყვანა ჩვენი გესტჰაუსიდან, დაგვტოვა იმ წერტილში და შემდეგ საღამოს წამოვიდა სვანეთში თავის დელიკით და იგივე დელიკა დაგვტოვა სვანეთში ფინიშზე. ხო. ან ვინმე უნდა ყავდეს, ვინც დაგვხვდება და ხო, ან უნდა ყავდეს ძალიან ენთუზიასტი, ძალიან ამ საქმის მოყვარე, ვინმე ახლობელი, რომელიც ამ სხვებს ეხალისება რომ მანქანით დაგვხვდეს. ხო, თან ახლა იმდენი ვიყავით, რომ ერთ მანქანაშიც ვერ ჩავეტევოდით, ამიტომ დელიკა იყო იდეალური გამოსავალი. მაგდაგვარი თავგადასავალი კიდევ ქონდა, როცა თუშეთიდან ხევსურეთში გადავირბინეთ, იქაც ეგრე მოხდა. ეს დაქირავებული დელიკამ წაგვიყვანა თუშეთში, სადაც ღამე გავატარეთ გესტჰაუსში, მაგრამ მაგისი ვიდეოც არის, ალბათ ნახი ექნება ნიკოლოზ სუდევს YouTube-ზე. უცხოელი რო იყო. თუშეთიდან ხევსურეთში გადარბენა. ხო, მანდ წელი ინტერესი ის იყო, რომ დელიკამ დაგვტოვა თუშეთის ბოლო სოფელში გირევში და იქ უნდა გაგვეთია ღამე გესტჰაუსში, მაგრამ მთელი იდეა ის იყო, რომ ეკიპირებით ვიყავით უკვე. ანუ ტანსაცმელი გამოსასვლელი არ ქონდა. პირდაპირ სარბენ ეკიპირებით და ჟილეტებით მივედით გესტჰაუსში. იქ დავიძინეთ, იმ ღამეს რაღაცა ჭამეთ და მეორე დღეს იგივე ეს ეკიპირება ჩავიცვით და წავედით ხევსურეთში და ამ დროს ეს დელიკა წამოვიდა თბილისში დაიძინა და მეორე დღეს დაგვხვდა უკვე ხევსურეთში. ანუ ორ დღეში ალბათ სადღაც 15 საათი იმოძრავა აი ამ ყველაფერში. ხო, აი ეგეთი ლოჯისტიკები ძალიან ისეთი რთული არის ჩვენთან რომ გააკეთო და ნუ ფინანსებთანაც არის დაკავშირებული. ხო, რა თქმა უნდა. ყველაფერი სპორტი ზოგადად არის ფინანსებთან დაკავშირებული. მით უმეტეს თუ ეგეთ რაღაცებს ინდომებს. კიდე მახსოვს, ნუ ბევრი იყო ეგეთი. ორი მითხარი, ორი მთხოვე, მაგრამ ახლა უკვე 10 მოლიყე. ანუ ეგეთი უგზოობაში პირველი ულტრა, ასე მთის პირობებში და რთულ ტექნიკურ რელიეფზე იყო ლაგოდეხის შავი კლდეების ტბა. სადაც ხო, ეგ ალბათ ეგ იყო პირველი წრე, ესეთი, ვინც ერთ დღეში გააკეთა. ეგ უნდა მეთქვა, ახლა ლაშქრობასაც მაგას 3 დღე ანდომებენ ხოლმე ლაშქრობა. ხო, ნუ სტანდარტულად ტობავარჩხილის შემთხვევაში ეგ ტობავარჩხილი სტანდარტულად 5 დღიანი არის. ნუ ჩვენ მთლიანი წრი არ გაგვივლია, ერთი ტბა გამოვტოვეთ, ხო, თუმცა ეგ მოლაშქრეს ალბათ საჭირდებოდა 4 დღე მაინც. ხო, ან შავი კლდების ხო, ეგ ხალხ ცოტა ისეთ სატრაბახო თემა არ არის რეალურად რომ დავაკვირდეთ, იმიტომ რომ მოლაშქრე მოძრაობს, იმიტომ რომ არის მოლაშქრე, შესაბამისად იმას სიარული მოძრაობს. კი, თან ძიმე ჩანთით და ასე. მსმენია მონაშქრები 50 კილომეტრს გადიან დღეში, თავისი რაღაცა მინიმალისტური ჩანთებით ვინც მოძრაობს რაღაცა, მაგრამ იმას ეკიპირება აქვს, ათვალიერებს, ჭერდება ასე შემდეგ. ხო, შავი კლდეების ტბაც არის 3 დღიანი. მაშინ გავაკეთეთ 10 დღეში და ან მახსოვს რომ ჩამოვედით ვიზიტორთა ცენტრში ფინიშზე. ანუ ხალხი იქ რეინჯერები და ვიღაცები არ გვიჯერებდნენ, სანამ ფოტოები და ვიდეოები არ ვაჩვენეთ, რომ იქ ვიყავით. 1 დღეში გააკეთეთ, ხო? კი, ანუ 10 საათში. ანუ თან ზაფხული ხო იყო და დილის 5 საათზე წავედით და 15 საათზე უკვე ჩამოსულები ვიყავით. თან საკმაოდ რთული რელიეფია რა, კი, ეგ საკმაოდ ტექნიკური არის, სხვათა შორის განსაკუთრებით დახრილობა, იმიტომ რომ 3000 მეტრამდე აქვს. კი, მე რომ ნახობ ეს ხდებიან ხოლმე და სრიალდებიან იქამდე და რაღაცა იმდენად დახრილი არის. მთლიანი წრე 43-44 კილომეტრი გამოდის, მაგრამ 3000-მდე აქვს გეიმი. და თან ეს 3000 სულ ნახევარ, ანუ პირველ 25 კილომეტრში იღებ, მერე უბრალოდ უნდა დაეშვა კედელზე, ნუ ჩამოხვიდე კედელივით რელიეფზე და არ არის მთლად მარტივი. თან ეხა ამ ბოლო დროს ძალიან პოპულარული გახდა და ბევრი ცხენი მოძრაობს იმის გამო, რომ ჰაიკერების უმეტესობა ქირავობენ ცხენებს და ცხენის ფეხი ძალიან აფუჭებს ბილიკს. და კი მოაწყვეს, მაგრამ სველ ამინჩი ძალიან ფუჭდება. ხო, ეგეც დასამახსოვრებელი იყო, იმიტომ რომ გასვლა ეგეთი იყო პირველი, ანუ ულტრა გასვლა პირველი იყო. სადღაც ქალაქიდან შორს უცნობ ადგილას რო ირბინე ულტრა იყო პირველი. ხო, ეგ 2017-ში იყო, ახსოვს. და ვიყავით 3, გეთაშვილი, მე და დრამას.
ვა, საინტერესო. ეგ ძალიან დასამახსოვრებელი. მაშინ გვეგონა რომ მახსოვს საჭმელი იმდენი ქონა წაღებული, ნახევარზე მეტი უკან ჩამოვიტანეთ, იმიტომ რომ გამოცდილება არ გაქვს. მგონია რაღაც საკვები, რაღაც ცეცხლი, ფაუერბანკები, რაღაც უცნაური ესეთი ზედმეტი აღჭურვილობა. იმდენად ცუდი ის გამოცდილება, რომ მგონია რომ ყველაფერთან მიუხედავად იმისა, რომ გზაში ორი თავშესაფარი გვხდება. კეთილმოწყობილი, ხო, ეხა ამ გადასახედიდან რა ვუყურებ 53 კილომეტრია, ხო, არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. ხო, მაგის ჩელენჯი ის იყო, რომ მართლა ძალიან ლამაზია რო ადიხარ, რელიეფის და ტბაც და სასაზღვრო ზონაში შედიხარ კიდე და ეგეც იყო ჩელენჯი, რომ რაღაც საშვის გარეშე ვერ გაივლიდი იმ ადგილას. ხო, თუმცა თავისი კვალი დატოვა მაგანაც. პრინციპში. და ეს საშურო გჭირდებოდათ როგორ? ანუ აიღეთ წინასწარ? კი. სტანდარტულად ახაც ეგრე არის, განსაკუთრებული კონტროლი ხდება ჩემი დაკვირვებით რუსეთის და აზერბაიჯანის საზღვართან. იცი ალბათ რომ აზერბაიჯანის სახმელეთო საზღვარი ახაც ჩაკეტილია. ანუ ფეხით ვერ გადახვალ ოფიციალური საზღვრებიდან. მარტო გაფრენი შეგიძლია კოვიდის შემდეგ. ანუ რუსეთთან გასაგები მიზეზის გამო თურქეთთან შედარებით ნაკლებად. ანუ არ არის ეგეთი კონტროლი. იგივე ვაშლოვანში, სადაც აზერბაიჯანი ესაზღვრება და ყველგან სადაც რუსეთი ესაზღვრება, სერიოზული ესეთი საშუი გჭირდება წინასწარ. რომელსაც სასაზღვრო პოლიციაში უკეთავდა. წინასწარ მეტყვის დროებს და ხო, ეგ ცოტა დაუხვეწავი აქვს ეგ სისტემა, მაგალითად დიდი ხანი უნდა ელოდო რაღაც ხუთი სამუშაო დღე, რაღაცა ისჭირდება წინასწარ უნდა შეიტანო, კი, რაღაცა თუ ჯგუფი მიდიხარ, რაღაც სპეციალური მოთხოვნები აქვს, რომ ლიდერი უნდა ყავდეს, რაღაც რა მანქანით მოძრაობ, რაღაცა ნიუანსები არის. ხო, თუმცა მარტივია. ეხა ვიყავი ბოლო თუ სწორად მახსოვს 3 კვირის წინ ყვარელში ეგეთი მთა არის, ქვია ჯვრისთავი, რომელიც ყველაზე ახლოს არის საზღვართან, სადაც შეიძლება მანქანით მიხვიდე. ანუ იმდენად ახლოს არის, რომ ეთნიკური დაღესტნელები, რომელიც ცხოვრობენ ყვარელში, შეუძლიათ რომ ჩვეულებრივად მაღალი გამალობის მანქანით გადავიდნენ. და მახსოვს რომ ის მეუბნებოდა რომ 90-იანებშიო მოსაზღვრეები ამბობდნენ ჩვეულებრივად აქ აღებმიცემობა მიდიოდა, ანუ გადადიოდნენ რაღაცებს ყიდიდან, ვაჭრობდნენ და გადმოდიოდნენ. საკმაოდ კარგი გზა არის, უბრალოდ მივდივართ ძალიან ახლოს საზღვართან. იმდენად ახლოს მივედით, რომ რუსების საგუშაგო ჩანდა ზემოთ. და რაღაც მომენტში ძალიან შეგვეშინდა. მოკლე გზებით ჩამოვედით. ხო, თუმცა ანუ საშუი გაჭრის არ გაჭრის არის საშუი რეალურად არის ჩვენი მესაზღვრეებისთვის და არა იმათთვის. რომ სასაზღვრო ზონაში ხარ შესული. და არა შენი უსაფრთხოებისთვის. ხო, ეგეთი შემთხვევები ხშირად გქონია, მათ შორის ჩვენი ტრეილაბის ყაზვაგი მარათონი როცა ტარდება, მანდაც ყველა მონაწილეს აქვს საშუი, რომელსაც წინასწარ ვაკეთებთ. ამიტომ არის რომ ეგ პროცედურულად ეგ ალტიხატიდან მეტეომდე რომ მიხვიდე, მან გჭირდება, ხო? კი. მანდ იყო რამდენიმე შემთხვევა, როცა მყინვარწვერიდან მყინვარწვერი ხო საზღვარზეა ზუსტად და ჩვეულებრივად პარალელურად რუსეთის მხრიდან შეგვიდა ახვიდე. კი და ძალიან ცუდი რაღაც მოხდა ის. კი, ალპინისტები და ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ რუსი ალპინისტები დაიკარგენ და იქ ნავიგაციაც არ მუშაობს. ამის გამო ვიღაცები იყვნენ, ვინც თრუსოს ხეობაში ჩამოვიდნენ შემთხვევით, რუსები. და ჩვენებიც გადასულან და ამის გამო საშუალო დაწესდა მანდ. სტრავაზე მქონდა ჩართული მყინვარწვერზე რომ ავდიოდი და ანუ გაყოფილი მქონდა რა, ესე მგონი ასვლა ჩამოსვლა და ასვლა ხო ეწერა ჩვეულებრივად ყაზბეგის მუნიციპალიტეტს რაღაც დაეწერა და ჩამოსვლა ხო იქიდან მქონდა ჩართული და იქიდან რუსეთის ის დაეწერა რა, ანუ ნავიგაციამ რეალურად ეგ აღიქვა იმდენად ახლოს არის. ხო, მან ჩვენც დაგვჭირდა საშვები ხე გამახსენდა. ალტიხატიდან რო გადავედით მეტეოზე, მან დაგვჭირდა საშვები, მაგრამ ჩვენ მახსოვს ადგილზე ავიღეთ. საშვი იქვეა მოგწეს რა. ხო, ეგ ჩრდილოეთის საზღვართან ცოტა ისეთი არის, ფრთხილად უნდა იყო, განსაკუთრებით საშვის ქონის, საშვის წარგენის პირობებშიც. კი. ნამდვილად. ეხლა მინდა იმაზე გვითხრა. 1-2 წელია, როგორც მე ვიცი, ტრეილაბის ორგანიზატორი ხარ შენც, ეხმარები მათ და აღარ გამოდიხარ ესე ტრეილაბის გარბენებზე. ეხლა მაინტერესებს, აი ეგ რაღაც ახალია ხო შენთვის ეგ ხა ორგანიზატორობა აქამდე, ანუ არიღებდი ესე მონაწილეობას იღებდი მხოლოდ და ეხლა როგორია ეგ გამოცდილება შენთვის, რომ ხარ ორგანიზატორი და კერდარბი ხარ არა მე. მაგალითად სვანეთიდან ახალი იყო ეხლა სვანეთი და
როგორი ის იყო შეგრძნება, რომ იყავი ორგანიზატორი და არა მორბენალი რეალურად. ხო, ეგ შენც იცი, რომ მანდედან ორგანიზატორების 100% ჩემი სირბილის მეგობარია. ეხა ვინც იყო მოდი ეგენი დიდი არიან. ხანია ვიცნობ, ამიტომ მაშინაც როცა როგორც მონაწილე გამოვდიოდი, ჩემგან სერიოზული მხარდაჭერა ჰქონდათ და შეძლების დაგვარად ყოველთვის ეხმარებოდი ხოლმე. თუმცა დავუტოვეთ ჩემ თავს საწყის პერიოდში ეგ პრივილეგია, რომ მერბინა და მიმეღო სიამოვნება ამ ტრეილებისგან. რაღაც მომენტში ორი მხარი არის რა, რეალურად ორი ესეთ მიდგომა არის. ეს ტრეილები, სადაც ამ შეჯიბრებს ატარებდნენ, იმდენად მშობლიური იყო და მე კიდე უფრო გახდა ჩემთვის, რომ მომინდა რომ რაღაცა უფრო მეტი ძალისხმევა ჩამოვიდო ამ ყველაფერში. პლუს ჩვენი ესეთი ორგანიზაციაც გაფართოვდა, უფრო მეტი მიხმარება დაჭირდათ და გადავწყვიტე რომ ის რაც უკვე იმიტომ რომ მონაწილეებიც გაიზარდა სხვათა შორის და მაგიტომ. ის რაც უკვე ნარბენი მქონდა, ჯობდა ეხა უკვე სხვა ამპლუაში და სხვა მხრიდან დავხმარებოდი. მაგრამ მესტიაში რო არ ქონდა ნარბენი? ხო, ეგ მართალია. ეგ მართალია. მესტიაში სირბილი ვერ მოვასწარი. სამწუხაროდ სალამ ტრეილების გარბენი იქნებოდა მანამდე. ხო, თუმცა ამასაც აქვს თავისი ესეთი ინტერესი, ჩელენჯი, გამოწვევები. ხო, ყველაზე მთავარი, რასაც ამ დროს აფიქსირებ, არის ის, რომ აი ვერასდროს ვერ წარმოიდგენ რეალურად რამხელა შრომა, ფინანსები, ძალისხმევა იდება ამ ყველაფერში, იმისათვის, რომ თუნდაც ის მინიმალური კომფორტი იქნება თუ ორგანიზების დონე იქნება დაიდოს, რაც გარედან კიდე არ ჩანს ეგ კი ნამდვილად გეტყვი. იმიტომ რომ გინდა არ გინდა, ეს არ არის ევროპა. არ არის ევროპული ტიპის გარბენი და არ არის ისე აწყობილი აქ ინფრასტრუქტურა, რომ შენ მინიმალური ძალისხმევით იმას დაამსგავს. კი, ზუსტად მხარდამჭერებიც არ ყავს მაგდენი ანუ სპონსორები და ამ შემდეგ რა ეხა სად უცხოეთში რო რაღაც ტარდება და სად ჩვენთან. ანუ არ ყავს ბევრი ისეთი დამხმარე კომპანიები, რომ ხელი შეგვიწყო. ამ ბიჭებმა აი მართლა მე რაც ვიცი, მე ხო მართლა შიდა სამზარეულო ვიცი, აი საკუთარი ენთუზიაზმით, აი არაფრისგან ფაქტობრივად და რეალურად იმაში გაუმართლა ჩვენს ქვეყანას, რომ ყველა ვინც ამაში მონაწილეობს და ახლა უკვე ვინც მონაწილეობთ, ანუ გამოცდილება ქონდა და ნანახი ქონდა რა როგორ ხდება გამოცდილება ბიზნესის ნაწილშიც, გამოცდილება სირბილის ნაწილშიც, აბსოლუტურად გამოცდილება ქვეყნის ცნობის ნაწილშიც და ტრეილების ცოდნის ნაწილშიც, ყველაფერში აბსოლუტურად და დაიდო ის შედეგი საბოლოო ჯამში რაც დაიდო და ანუ რეალურად მე ძალიან მიხარია და ამოტივა რომ ეს კონკრეტული ნიში საბოლოოდ ქართულმა ამბავმა დაიჭირა და მართლა იდება რაღაც ნორმალური, მით უმეტეს რომ აგერ შენ მესტია ახსენე და ვინ მოთლის კიდე რამდენი ტრეილი არის საქართველოში, სადაც შეიძლება რომ მაღალი დონის გარბენი დაიდოს, რომელიც ჩვეულებრივად გაუწევს კონკურენციას ნებისმიერ სხვას. უბრალოდ ეგ არის პრობლემა, რომ შენ როცა არ ყავს მხარდამჭერი ესეთი მეგა ბრენდები, არ ყავს მხარდამჭერი დიდი კომპანიები, ეს მიუხედავად იმისა, რომ ლამაზი მთები გაქვს, რანაირი ლამაზი მთებიც არ უნდა გქონდეს, ელიტურ მორბენალს იმდენად არ იზიდავს. შესაბამისად, შენი მთავარი გამოწვევა აქ ეგ არის. ამიტომ გჭირდება რაღაცა დრო, რომ თავი დაიმკვიდრო და დაანახო სხვასაც, რომ აი თუნდაც ახლა გეტყვი, ამ სექტემბრის ბოლოს ვიყავი თურქეთში. UTMB-ის გარბენი ვირბინე. ეხლა რო იყოს. რა ერქვა ქალაქს? კაჭკარი. ხო, აი თამილაც რო იყო. კი, პირველი ედიშენი იყო წელს UTMB-ის და რახან ეგრე ახლოს იყო და სპონტანურად მინდოდა და გადავწყვიტე რომ წავსულიყავი. შენც 100-ზე ხო არ იყავი და რეგისტრირებული? კი, ეგ იყო 100 კილომეტრის საკვალიფიკაციო იყო, სიამოვნებაში იყო 82-83, თუმცა ძალიან მაღალი დიდი გეინი ქონდა, 6-მდე ქონდა. მაგრამ ამინდის გამო 50-ზე და ხო, მოხდა ესეთი კატასტროფა, რომ ძალიან დიდი თოვლი მოვიდა. გასაშინელება. და ჩამოგვიქვეითეს 50 კილომეტრზე. ხო და ამას ეს იმიტომ მოვიყვანე, რომ ვადარებდი ან კაჭკარს, აი კაჭკარი რო აიღო, ესეთ ძირითადი საკურორტო ქალაქი, რომელიც არის თუ საკურორტო სოფელი, რომელიც არის აიდერი ქვია, აი ჩვეულებრივი ესეთი აბასთუმანი რო აიღო, მაგალითად საირმე რო აიღო, აი ერთ-ერთში რელიეფიც, ზომაც, აი ყველაფერი აბსოლუტურად. უბრალოდ ადგა სახელმწიფო გადაწყვიტა, რომ ჩადო ამაში ძალისხმევა, რომ ეგ გაეკეთებინა. ჩემი აზრით აბასთუმანი გაცილებით უკეთესი შეიძლება ყოფილიყო, ჯუთა გაცილებით უკეთესი შეიძლება ყოფილიყო, რაღაც ვიდრე
მე ვადარებ ახლა ნახე როგორ თქვი ანუ ეს უფრო საშუალო კლასში გავიყვანე ანუ მესტი არ მიხსენებია ხო თორე ანუ მესტია ჩემი აზრით შამონის ბოლომიტებს და ანუ ეგეთ კი, ალპებს და გეთახმებია. შამონის და ასე შემდეგ მაგრამ მარტო მითანდებოდა. ტრეილები ამას ვერ რავი კი ანუ ეს იზამს რა მარტო ტრეილები საბედნიეროდ წინ მიდის სიტუაცია და ეხა ეს ტენდენცია ამ წლების გვიჩვენებს რომ ეს იზრდება შეიძლება ვიღაცისთვის ეს არ იყოს საკმარისი ინტენსივობა ზრდის და ვიღაცას კიდე მეტი უნდა მეც მათ შორის თუმცა საბოლოოში რაღაც საქმე კეთდება და კი, როგორ არა. შედეგი დაიდება კი ყველა აუცილებლად. პოდკასტში გვედი მაგას ვამბობ და კი ხო მესტიას ნამდვილად ქონდა ძალიან მართლა, დიდი ეფექტი წელს თან ხო არ აპირებ შემდეგ რას მესტის სავარაუდოდ ძალიან მალე დაიდება ჩვენი აპდეიტი თუ ჯერ არ დადებულა არ გადამიმოწმებია უი ეგ უნდა ჯერ არ დადებულიყო ჩემო პროდიუსერმა არ დადებულა კაი მაშინ აღარ ვიყდებ წინასწარ თუმცა კარგი ძვრები არის და რამდენიმე აი ალბათ არა მე მაინტერესა შენ ირბენ თუ ისე ორგანიზატორი იქნები ეგ ამ შემთხვევაში მე ვერ ვაყენებ საკუთარ თავს ძალიან ისე წინა პლანზე ამიტომ საჭიროებიდან გადავწყვეტ ანუ თუ იქნები ორგანიზატორი თუმცა იმას გეტყვი რომ ერთ-ერთ წელს აუცილებლად ვიბინო 100%-იანად სვანეთი რომელი წელი იქნება მე ეს ამას ვერ აუცილებლად ნოვიბენ იმიტომ რომ ხა 7 ვირბინე სხვა ვერ შევწერი და ამ წელს აუცილებლად ნოვიბინო რამე კარგი გემრიელი დისტანცია მესტიაში მშვენიერი და შენ რა გეგმა გაქვს მაშინ სხვა რამე გეგმა ხო არ გაქვს მომავლის იცი როგორ არის თქვი გიხარი კიდეც რომ ეს შეჯიბრის ესეთი ატმოსფერო ჩემთვის დიად არ არის კარგი ანუ რატომღაც იმდენად ვისტრესები რომ ესეთი სტანდარტულ შედეგსაც ვერ ვდებ ხოლმე ეგრე მომწ ანუ პირობითად სტატისტიკურად რო აიღო მაგალითად რა შედეგიც გაქვს სტანდარტულად რო ირვინო 50 წესით რეისზე იგივე რეისზე იმაზე უფრო უკეთესი ან მინიმუმ ისეთი მაინც უნდა გქონდეს ანუ მე ესეთი საბრძოლო მაქვს იმაზე რომ იგივე შედეგი გავიმეორე ამიტომ ჩემთვის უფრო ეგეთი ორი ჩელენჯია რომ რაც შეიძლება გრძელი დისტანცია ვირბინო და გავხდე ფინიშერი ამიტომ მე ალბათ უკვე 100 პლუსებს უყურებ და შევეცდები რომ დავაგროვო ქულები და ქულები პრინციპში მაქვს, უნები მაქვს, შევეცდები რომ უფრო დიდ დისტანციებს 100 პლუსებს ან 100 მილებს შევეჭიდო. ჯერ არ გადამიწყვეტია. რას ვიზამდა ბევრ ამაზე დამოკიდებული, იმიტომ რომ როცა წავალ ალბათ დარწმუნებული უნდა ვიყო რომ მინიმუმ დავაფინიშებ, ხო? რაღაცას ვიზამ ალბათ წელს აუცილებლად, თუმცა რომელი იქნება ჯერ არა. როგორც წესი ამას იანვარ-თებერვალში ხო, მაშინ ხდება და მე სტოუნები მაქვს, მაგრამ ვადაგასტის ჩემსას და ამიტომ ეხლა ჩემი მიზანი ის არის, რომ პირიქით ის ვქნა, რა ქვია, სტოუნები ახლიდან შევაგროვო. მე რამე გავაკეთე. თუმცა არ არის ეგ რთული, ძალიან მარტივად შეგვიძლია შეაგროვო. ხო. შენ ხო გქონდა შარშან სტოუნები? გქონდა, მაგრამ თუნდაც ვადაგასტის 2 წელსში და უკვე გასწავლე. ვადაგასტის, მაგრამ ეგრე მალე არ გავა, მე მგონი. მე მგონი წელს გექნება მაინც. წელს გასტის, წელს მაქვს. 26-ში გასტის, მაისში მე მგონი თუ რაღაც ეგრე რა. ხო. ხო და მაგანამდე ვერ მოვაწრებ ალბათ სადმე და რეგისტრირებას. ხო, თუმცა ეგ ხა აი ესეთი fancy მიდგომა არის ზოგადად, როდესაც რაღაცნაირად გინდა რომ სადაც არის ეს, სადაც დაირწა ტრეილინგის აკვანი და სადაც არის რეალურად მექა ტრეილინგი. ეგ მინდა მე ზუსტად შამონი. ანუ რეალურად ეგ ალბათ ყველას ოცნება არის, მაგას ვერავინ ვერ დამაჯერებს, რომ ვინმე შამონიში სირბილი არ უნდა თუ 100. ვისაც უყვარს ტრეილი, რავი, ალბათ ყოველთვის. თუმცა ძალიან ბევრი ჩემს მეგობრებშიც არიან კარგი ტრეილის მორბენლები, ვისაც ულტრა არ იზიდავს და უბრალოდ სკაირეისები იზიდავს არიან ეგეთები. მეც ვიცნობ ბევრს ეგეც კი. ხო, კარგად დარბიან. აი მე მაგალითად ეგ მიზიდავს პირიქით, რაც უფრო კი, ანუ ჩემთვის ჩელენჯი უფრო სიშორე არის, სიშორე და სიმაღლე, ანუ მაგას გააჩნია. ეგ არის ჩემი თავარი გამოწვევა, რომ რაღაცა გრძელი დისტანცია იყოს, მაგაში ვხედავ მარტივად ვთქვათ მუღამს. ხო, მეც კი. ხო, ამიტომ ალბათ დავიწყებ ფიქრს 100 მილზე, უბრალოდ გააჩნია ჩემს კონდიციას ბუნებრივია და ლატარიას. ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონი მაგაში ხო, ნუ ალბათ პირველივეზე არ წავალს შამონიში, რამეს ავარჩევ მიახლებულს, იმისათვის რომ ესეთი ნახო სად არის ჩემი ლიმიტები, რა მიჭირს, რა არ მიჭირს და. წელს ველოდოს. იმიტომ რომ ეგ არის დისტანცია,
აგერ ყავდა ჩემ წინ კიტიც და ნიკოლოზიც, აი ნიკოლოზის 100-იანსაც ესეთი ვერ ვეტყოდი რომ ეგ თლად 100-იანი, 100-იანზე უფრო რთულია, სტანდარტულ 100-იანზე უფრო რთულია ჩემი აზრით იმ ყველაფრის გათვალისწინებით, რაც ორიომ გამოიარეს. ხო, და მეც ვფიქრობ, რომ ეს 100 მილი ძალიან განსხვავდება 100 კილომეტრისგან. ეგ არის ფაქტობრივად ის მომენტი, როცა შენ თავიდან უნდა დაიტენო. ანუ ორგანიზმი უნდა დაიტენოს თავიდან. თუ ეს არ შეგიძლია, აქ აზრი ეკარგება endurance, აზრი ეკარგება შენ სისწრაფეს. სისწრაფე ხდება რეალურად მეორე ხარისხოვანი, იმიტომ რომ სისწრაფე ყოველთვის არის გაცილებით ლიმიტირებული. ანუ ვიდრე endurance. ან მანდ უბრალოდ მენტალობა რჩება, მეტი არაფერი არ რჩება. მეტი აღარ რჩება, ხო, იმიტომ და ჩვენ მექანიკურად მიდის და თავარია აქ არ გაიჭედო. მოსინჯვა, ხო, საინტერესო იქნებოდა. ხო, ეხლა გაკეთებული მაქვს ლისის 100-იანიც გაკეთებული მაქვს Trail-აბის. ხო, თუმცა მაინც ვთვლი რომ დღე და ღამესავით განსხვავდება 100 კილომეტრი და 100 მილი. კი, რა თქმა უნდა, მეც ეგ ვფიქრობ. სულ სხვა რამე. ალბათ 100 კილომეტრიდან სულ სხვა რამე იწყება. კი. როცა 100 მილს სტარტი ხარ რა. ნამდვილად ეგრე არის. ხო, საბედნიეროდ ჩვენი ქვეყნის რელიეფი გვიწყობს ხელს იმისთვის, რომ ყველან არის კონდიციაში, ყველან არის ზედაპირზე. ანუ ვარჯიში შეგვიძლია კი ისე რომ არ მოგბეზრდეს და ხან აქეთ წახვიდე, ხან იქით წახვიდე. გემრიელად მოემზადები UTMB-ისთვისაც საქართველოში. კი, ძალიან კარგია. მირბენია იანვარში, მაისურით, მაგალითად, შარშან ვაშლოვანის ნაკრძალში. უბრალოდ არარეალური ადგილი არის, ყველას ურჩევ შენს მაყურებელს, რომ ვინც ტრეილით არის გატაცებული ან ლაშქრობით მინიმუმ ერთ დღიანზე მაინც წავიდეს და ნახოს, განსაკუთრებით ლამაზი არის ჩემი აზრით ზამთარში. ხო, იმიტომ რომ ზამთარში ცოტა ამოვარდნილია კონტექსტი და იმდენად სხვა რელიეფია დანარჩენ ზამთრის რელიეფებთან შედარებით. ბაშლოვანში ზაფხულში ვერ წავალ. ხო, აქვს თავისი ისეთი დამახასიათებელი სიფრთხილეებიც მაგას. ძალიან სასაცილო სიტუაცია შეგვემთხვა. შარშან რო დავიწყეთ, ვიყავით მე ირაკლი ფიფია და ნიკოლოზი ყურაშვილი წასული და ესეთი რუთი მქონდა მონიშნული, რა თქმა უნდა, ჩემი გაკეთებული იყო, მაგრამ სიურპრიზები ხო ხდება და ერთადერთი რეკომენდაცია არის ვაშლოვანის ნაკრძალში მკაცრი, რომ ესეთი გაუვალ ადგილას არ უნდა გადახვიდე გიურზების გამო და დავიკარგეთ და პირველი 5 კილომეტრი წელამდე ბალახში ვიყავით წარმოიდგინე. აი მე გავგიჟდება. ხო, ფიზიკურად ანუ ან წინასწარ ვიყავი, ან დაგეფინიშებინა. და ანუ ესე მართლა იყო რა, დიდი ეკლები და ბალახები იყო წელამდე და სანამ რაღაც ოფროუდის გაზზე გავიდოდით, ეს ცოტა ვიწვალეთ დასაწყისში. არავინ არ შეგხვდათ გველი? არა, არ ქონია ეგ გამოცდილება, არც გველი. ერთადერთი ხდებოდა კაკაჩები. კაკაჩა არის პატარა ზომის არწივი. ალბათ ქათმის ხელა იქნება დაახლოებით, შეფაც კიდე ცოტა პატარა. რომელიც თაგვებზე ნადირობენ და ძალიან ბევრი არის და სულ ხეებზე სხედან. სხვა ეგეთი ფაუნის წარმოადგენელი არ შეხვედრია. აუ, ეხლა მაგაზე გამახსენდა უცებ შენი მონაკვარი და ესეც მომიყევი და ბოლო კითხვას დაგისვამ კიდე ერთს. ზოგადად საქართველოში ძალიან რთული არის ძაღლების თემა. როდესაც ტრეილს დავბივართ და შენ მომიყევი ერთხელ, რომ ესე სადღაც გაიარე მეცხვარე ძაღლებთან ან რაღაც იმასთან მოხვდი და ალყა შემოგატყვა. არა ერთხელ დამარტყია, სხვათა შორის ეხა შენ გამახსენე. სამ დავიწყებით საუბარს, მინდა რომ ეგ თემა მეხსენებინა მაინც. მე მაგიტომ მეშინე მარტო შანსი არ არის, რომ ტრეილზე წავიდე, იმიტომ რომ საქართველოს ნომერ პირველი პრობლემა არის ზაღლის სიუხვე. ან ზაღლის, რომელიც რეალურად არ არის საჭირო ყავდეს. მაგალითად მე შემხვედრია მეცხვარეები, რომელსაც 100-ოდე ცხვარი ყავდა და 20-მდე ნაგაზი. ანუ ფიზიკურად წარმოუდგენელია, როგორ უნდა გამოიყენო ამდენი ნაგაზი, ანუ აზრი არ აქვს. უბრალოდ არ აქცევენ ყურადღებას რეპროდუქციას. ჩვენ შეგვხვდა მახსოვს 46 როები. ხო, და ეს თავისით მრავლდება და მე რჩება ზოგი ეგ ტოვებენ, ველურდებიან და ასე შემდეგ. ორჯერ მქონდა სხვა შორის ეგეთი შემთხვევა. პირველი იყო ჯავახეთში, სადაც მარტო აღმოჩნდი აი ცარიელი ხელებით. ან ტელეფონის გარდა არაფერი არ მიჭირა, ესეთი ნივთი, სადაც რითაც რამე თავის დაიცავდი, 6 თუ 7 ნაგაზი იყო, ალყა შემომარტყეს და მიყევდნენ. საბედნიეროდ ის არის ისევ ამ ძაღლის ინტელექტი გშველის, იმიტომ რომ ძალიან გონიერი ძაღლია. და მე არ მეგულება, რა ვიცი, საქართველოში ადამიანი, ან ჰაიკერი, ან მორბენალი, ვისაც
ეს ზიანი მიაყენა, ანუ უკბინა ველურ პირობებში, ანუ გულისხმობ, სადაც მეცხვარის ბინა არის და შენ იმ ბინაში არ შეხვედი, არ შეუვარდი იმან გიყვინა მაინც არ არის. შარშემ მქონდა კიდე შემთხვევა მაგაზე უფრო უარესი. წასულები ვიყავით ხევსურეთში. ხევსურეთში არის ეგეთი ადგილი, სადამ ჭაუხების მხარეს გადახვალ. ჭაუხებიც ხო ხევსურეთშია, ბუნებრივია, ხევსურეთის მხარეს არის და მე იქით მხარეს ყაზბეგი ესაზღვრება. მაგრამ აბუდელაურის ტბები ხევსურეთის მხარეს არის და სანამ აი აბუდელაურისკენ გადახვალ, მანდ არის ერთი უღელტეხილი, რომელიც გუდამაყარს ესაზღვრება და კიდე ესაზღვრება ამ აბუდელაურებს და ჭაუხებს, ქვია ფიტურის უღელტეხილი. ხან ფიტურს ეძახიან, ხან ფიტურს ეძახიან და მანდ არის ერთი ტბა. ეს ლამაზი გულის ფორმის ტბა არის, ქვია უკანახოს ტბა. მეგონი გამიგიებით. და ხო, ეგ ტბა ვიპოვეთ რაღაც ეხა ხო რა ხან ბევრ ადგილას ვარ ნამყოფი უკვე ისეთებს ვეძებს, სადაც ჯერ არ ვარ ნამყოფი. და ასულები ვიყავით მანდ მე და ნიკოლოზი და რაღაც მომენტში გავიყავით. და ცალ-ცალკე მოგვიწია ჩამოსვლა. იმიტომ რომ მე მინდოდა რომ მწვერვალზე ავსულიყავ, რომელიც იქვე იდგა მწვერვალი რა, ტბის რაღაცა მთა იყო. ხო და ეს ცოტა დაღლილად გზნობდა თავს და მე ადრე ჩავალო და ასვლის დროსაც სერიოზული ომი გქონდა ამ ძაღლებთან და ესეთი ძალიან ვიწრო და აღმართი ქედია და ამ ქედის აქეთ არის პირდაპირ ძირში ეს ბინა, რომელსაც აი უბრალოდ ერთი 30 ძაღლი ყავს ალბათ, რომელიც თავიდან არ ჩანს და მე იქიდან ამოდიან რაღაც. ხო და თავიდან რაღაც ვიომეთ ამ ორმა და გავიარეთ და ჩამოსვლის დროს მარტო ვიყავი უკვე და შორიდან ხედავდი რომ ნიკოლოზმა აუარა ამათ გვერდი. ანუ წავიდა გრძელი გზით მიხვდა რომ იქ ძაღლებთან გასვლა ცოტა ეს რთული იქნებოდა და მე რა გზითაც ამოვედი, დავაწექი პირდაპირ ამ ქედის მიმართულებით და რომ მივუახლოვდი ასვლის მომენტში ძალიან დიდი შეცდომა დაუშვი და ქვევი დაუშინე ამ ძაღლებს. ამით მოვიგერია ჩემი ჭკუით. რეალურად ეგ არ უნდა გააკეთოთ, ყველას ვურჩევ რომ მეცხვარი ძაღლს ველურ პირობებში არც ჯოხი და აგრესიული არ უნდა იყოს, არც ჯოხი და არც ქვა არ მოუღეროთ, ეგ არის ეს ყველაზე დიდი შეცდომა. ხო, იმიტომ რომ ისე გაშეტევა. რეკომენდაციასაც გეტყვი მე როგორ უნდა მოიქცე, რა იქნება ყველაზე ესეთი ოპტიმალური გამოსავალი. ხო და რომ ჩამოვდიოდი, მე ახლა ასვლის მომენტში იმდენი ძაღლი არ დამინახავს, 6-7 ძაღლი იყო. ხო და მეთქი რა ჯანდაბას 6 ჯოხები მაქვს, 6 ძაღლი არაუშავს და ჩამოვედი და ეს გამოეწყვენ ისევ ეს 10-მდე ძაღლი წინ და რაღაც იქ ვეჩხუბები ვეხმალავები ჩემი ჭკუით და ეს იმდენად ციცაბოა რომ პირდაპირ ამ წვერზე მოვდივარ ქედის და უკან რო აიხედა უკვე აღმართია რა და ამ დროს თურმე 3-4 ძაღლი ქვემოდან ამოსულა და უკიდან წამომებარა. და ანუ წარმოვიდგინე, ანუ უკან მიდგას ძაღლი, მაგრამ ხმა მესმის სადღაც ყურში აქედან. ხო და რო გავიხედე და უკან ამდენი ძაღლი დავინახე, წელს ამდენი ძაღლი ორიენტაცია დავკარგე და რაღაც ამ ჯოხების იმაში წავიქეცი. და ანუ ეს წამაქციეს და ეს რაღაც 20-25 ძაღლი ეს არის გარშემო და აი თითქმის უკვე უნდა მიკიბინონ რა ბოდასებზე. მე წაქცეული ანუ ზურგზე ესე წევარ და ანუ ესეთი რაც კი შემიძლია ყვირი ვარ ამ ჯოხებს ესე ყველა მიმართულებით ვიქნევ. ხო არ ვიცი ანუ რამ გადამარჩინა მეცხვარე იქ არისო. რაღაცნაირად ავდექი ფეხზე და ამ არ შემხები არც ერთი არათუ მაგრამ ძალიან ახლოს იყვნენ. ანუ აი მეგონა უკვე რომ რაღაც ფეხის წვერზე მიკბენდნენ, მეგონა რომ რაღაც აქ მხარზე მიკბენდნენ. რაღაც იმდენად ახლოს იყვნენ. ანუ ესე მოდიოდნენ რაღაც იმით ნერწყვებს ისროდნენ, მეცემონდა რა ჩვეულებრივ. და იმდენად შოკში ჩავარდი. ჯერ ერთი რომ თითქმის ერთი კვირა ხმა არ მქონდა რომ ჩამოვედი. აუ იმ ხელზე ყვიროდი ხო? და რომ ამათ რომ გამოვახციე და სამშვიდობოს რომ გამოვედი, გავჩერდი და სხეულს ვითვალიერებდი, ანუ მეთქი სადმე ხო არ მიკბინეს, იმიტომ რომ არ მახსოვდა ფიზიკურად. ამდენად შოკში ვიყავი. ანუ ეგ იყო ყველაზე ესეთი რთული შემთხვევა და აი ეგ შეცდომა არ უნდა დაუშვათ, არც ერთ არავინ არ უნდა დაუშვას. პირველი ესეთი ყველაზე მთავარი რეკომენდაცია რაც ეგეთ სიტუაციაში არის, უნდა გაჩერდე, ზურგი არ უნდა შეაქციო და მაქსიმალურად ესეთი პატარა ფორმა უნდა მიიღო, თუნდაც დაждდე. ანუ გასაგებია რომ ძალიან რთული წარმოსადგენია, როგორ უნდა მოახერხო ამიან, როცა ძაღლი გამორბის შენსკენ. მე აი არ შემიძლია. ის ძაღლი შენგენ გამორბის, თან რამდენიმე ძაღლი რომ იქ გაჩერდე და რაღაცა ჩაიცვის ხوان დაждდე. მაგრამ ეგ არის ოპტიმალური გამოსავალი, აუცილებლად გაჩერდება და აგრესიას, ანუ მოახლოებას შეწყვეტს და გააგრძელებს იმ ტერიტორიის დაცვას, სადაც თან ხო თავისი გონია, მხოლოდ იმ ადგილას. შენ მომიყევი რომ ალყა რომ მომაქციესო, თან ერთი პატარა ნაწილი დამიტოვესო გასასვლელიო მაინცო რა. ანუ მაინც მაგასაც აკეთებენ რომ მაგათი ფსიქოლოგია ის არის რომ მაგას მონიშნული აქვს რაღაც ადგილი ჩვეულებრივად, რომელსაც აკონტროლებს.
როგორც კი იმას გადმოცდები, ის ან ყნოსვით, ან ვიზუალურად, ან ხმით დაგაფიქსირებს და დაგიწყებს ყებას. როგორც კი უახლოვდები, ის აგრესიული ხდება. შენ თუ და იმასაც კი ამჩნევენ, თუ მაგალითად არ უახლოვდები და პარალელურად მოძრაობ. თუ კი პარალელურად მოძრაობ, არ მოგიახლოვდება. ანუ აუცილებლად გამოგყვება, მაგრამ გამოგაცილებს. ხო, ნუ აი ეხა ბოლოს რაც მოგიყევი, ამაზე უარეს სიტუაცია ადამიანს რა უნდა იმართოს არ ვიცი და მე აქედანაც სრულიად მარტო, ისე რომ აი იქ არანაირი სხვა სულიერ არ ყოფილა, გამოვედი ჩვეულებრივად ანუ ვერ ვიტყვი მე ამაში რამე ძალისხმევა ჩავდე. ანუ უცებ ადიქი და გახვედი. ხო, ანუ ამ ჯოხის ქნევით, ანუ მე არ ვიცი ხა ეს ჯოხის ქნება შველო და იმას რომ მაგალითად არ შემეხნენ თუ რა შველო. ეს ჯოხი მოხვდა ვინმე? ყვირილი შველო და არა არ დამირტყია ფიზიკურად, უბრალოდ თორე უხორესი. ანუ ამ ჯოხებს ვიქნევდი. მაგრამ ანუ არ შემხებია არც ერთ ფიზიკურად. ესე ნელ-ნელა რაღაც ჯერ ესე უკან ხოხვით მერე ფეხზე ავდექი, მერე ზურგი რაღაცნაირად ისეთი მოვახერხერო, ერთ მხარეს ჩავცოცდი და ეს ზაღლები გავუყარე, რომ ამ წლიდან გამოსულიყავი. და მერე დაბლა ჩავედი იქეთ და რაღაცნაირად გამოვასწავლე. შეიძლება იქნებოდა წარმომიდგენი. ხო, ეგეთ სიტუაციაში რომ არ ჩავარდე, არის ძალიან მარტივი სამდეში, ეს ახლა მე ამას მიტოვყვები რომ ეს იყო შეცდომა რეალურად. ანუ აგრესიას როგორც გამოვავლენ, მინიმუმ ეხა მე რო ავიარე, სადღაც 1 საათში ჩამოვიარე უკან. ამიტომ იმათ ბუნებრივია. მე აგრესიასაც ვერ გამოვხატავ, მე მიურბი ვარ ხოლმე. ეგეც არ არის, კაი ვიცი, მაგრამ ხო, ეგ არის ყველაზე დიდი შეცდომა, აი მე რო დავუშვი, იმას დიდი შეცდომა არის, რომ მაგალითად გამოიწვი. კი. აუცილებლად ჯერ სიარულზე უნდა გადახვიდე, მერე გაჩერდე და ეტაპობრივად უნდა მიუახლოვდე. თუ კი მაგალითად ის ბილიკი ან გზა იმ ადგილას გადის, სადაც კიდევ უფრო მიახლოება გიწევს, მაშინ ეს მიახლოების პროცესი უნდა იყოს ეტაპობრივად. ხო, თორე შე რო გაიქცე ეგრევე ეგონება, რომ შეტევაზე რომ მაგანის არ უნდა აღიქვას როგორც აგრესიული ქმედება. ეგ არის კიდე მნიშვნელობა აქვს ხვართან რამდენად ახლოს ხარ, ან ბინასთან. შეიძლება ბინასთან არ იყო ახლოს, მაგრამ იმ ხვართან იყო ახლოს, სადაც ის არის. ასევე ერთი ცუდი მომენტი არის ის, რომ იშვიათად შეგხვდება მწყემსი, ვინც გამოგესარჩლება. ანუ იმათი ახსნა არის ის, რომ ჩვენ რომ ძაღლს დაუშალოთ, რომ არ დაგიყეფოს, მაშინ გელსაც აღარ დაუყეფავს. ზუსტად და ანუ ვერ გეხმარება რეალურად ეგეც რო იყოს, ხო, ვერ დაგეხმარება, იმიტომ რომ ის ვერ შველის. პრინციპში განა არ შეუძლია რომ მაგალითად ძაღლს გაუჯავრდეს, უბრალოდ ამას მიზანმიმართულად არ აკეთებ. კი. ხო, ეგეთი მომენტია, თან წყემსების უმეტესობა განსაკუთრებით თუ კი სამხრეთ საქართველოში მიდიხარ, ჯავახეთში არ არის ეთნიკური ქართველი და ნაკლებად ესმით ქართული. ან არიან ეთნიკური აზერბაიჯანელები, ან არიან სომხები, ამიტომ ეგ რთულად არ უნდა გქონდეს საერთოდ წყემსის იმენდი. ხო, არ უნდა გქონდეს, კი, ეგ ზუსტად. ასევე ბევრი ამბობს ელექტროშოკზე და საუბრობს ელექტროშოკზე და საუბრობს კიდე წიზაკის ფრეიზეც, მაგრამ მე პირადად არ გამომიყენებია. მე ის მაინტერესებს და მგონია რომ ეგ შველის ტალღები რო არის, ხმის ტალღები. ხო, ეგ მე გამომიცდია ეგ ქუჩის ზაღლებზე. ხო. მაქვს. თუმცა ველურ პირობებში ის ზაღლი რას იზამს არ ვიცი. ანუ ეგ არის გატესტვის საგანი აუცილებლად. ასევე წიზაკის ფრეიზ დამაქვს, ოღონ ეგ დამაქვს დათვისთვის უფრო. ანუ ვიდრე ზაღლი. ოღონ დამხელა, ხო? ხო, სამწუხაროდ საქართველოში ვერ ვიშოვე. დიდი ან დათვის ფრეიზს რასაც იზახიან, რომელსაც სადღაც 5-7 მეტრამდე მიაქვს ჭავლი, ამას მიაქვს 2-3 მეტრზე, როგორც აწერია პრინციპში. და ეხლა რო აიქცევა სპრეის ყიდვა შეთანხმების გარშე ეხლა ხო და მე საბედნიეროდ ნაყიდი მაქვს. მეც ნაყიდი მაქვს, უკვე ადრე და ხო და ადრეც კი, ანუ მე მქონდა ცდელობა რაღაც გავარკვიე, მაგრამ ამ აკრძალვამდეც კი ვერ შემოიტანდი. ანუ ვერ გამოიწერდი უცბად. მე გამოწერილი მაქვს და გამოწერილი გაქვს. Amazon-დან ჩვეულებრივად გამოწერე Fox რაღაცა წერი, ანუ ცხოველებისთვის არის. და პატარა ზომის არის ეგეც, ხო? აი რაღაც ამხელაა რა. ხო, თუმცა ეგ რამდენად გამოსადეგია, არ ვიცი. გითხრეს რომ დათვის არისო და იგივე ზომაა. ხო. ალბათ დათვის შემთხვევაში, რა ვიცი, როგორ უნდა გამოიყენოთ და დათვის არის, მართლა უნდა მოვიდეს შენ და თვალებში ასხა, არ ვიცი. ხო, ალბათ კონტაქტის პირას უნდა იყოს, რომ ეგ რამენერად. ხო, აბა ის ხონეთ როგორ ალბათ თუ მოხდა ჭავლი აუცილებლად იმუშავებს. ხო, ეგ არის პრობლემა, როგორ მოხდა. ზაღლების ახლოს უნდა იყოს, თან ახლოს რო არის, შენ შეიძლება დაგაზიანოს მაგ სპრეიმ და სპრეი ცოტა ისეთი მგონია. ყველაზე ნაკლებად ხო, ამ დათვებზე გეტყვი კიდე რომ რამდენიმე ალბათ წელიწადნახევრის წინ უკვე დაიწყო ხალხში ლაპარაკი, რომ ეს ურბანულ ზონებს უახლოვდებიან, რომელიც ადრე არ იყო პრინციპში.
და რეალურად მართლა ყოფილა ეგ ამბავი. ეხა ღამის ულტრა ვირბინეთ 2 კვირის წინ მანგლისიდან და დიდგორის მემორიალიდან სალამსხალდიდან და ჩამოხვალ ძალიან ბევრი დათვისნაყვალები ნახეთ. უი, მართლა? კი, ჩემი თვალით ნახე. ან ლომისერის მიდამოებშიც და ლომისერის ზემოთაც. ანუ აქვე? კი, ფაქტობრივად აქვე. ხო, უცნაურია, იმიტომ რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, ალბათ რა ვიცი, მანდ 2-3 ნიშნა თუ არა 2 ნიშნა რიცხვი მაინც იქნება, იმდენჯერ ვარ მან დამყოფი. ხო. და ტურები რო ბევრი არიან ვიცი, მაგრამ ეხლა მან თუ დათვებიც იყო. მაგრამ ძალიან პერიფერიებზე ლაპარაკი არ არის. წინა კვირას ვიყავით ბორჯომხარაგაულში და ფიზიკურად ვერ დაითვლილდი. აი, ყველგან ნაკვალევი იყო აბსოლუტურად. ბორჯომში ყველა ვარიანტი. დიდები, საშუალოები, პატარეები, რაღაცა. და ჩვენ ვაპირებდით მე და გუგაწასვლას, შარშან სამთარი იყო. ეს პერიოდი იყო, ხო, სამთარი. ოქტომბერ-ნოემბერი იყო და იქ ლომის მთაზე გვიდა და ასლა სარბენაც და ყველამ შეგვაშინა რა, ჯიჯი ხევწედა რომ ანუ მაინც დათვის სპრეი იყიდეთო და ის ასე შემდეგ და ვიყიდეთ ეს დათვის სპრეი, მაგრამ ეგ მოგყიდეს, ანუ გონია რომ დათვის სპრეი დიდი იქნება და მოგცეს რაღაც ამხელა, მეც რომ მაგ ჩვეული, აი ამხელა, ეხა ეგ მართლა დათვინა მოვიდეს აქ რომ ეგ შეასხა და ბოლოს წავედით მაინც ბორჯომში და მეორე დილით უნდა ვირბინოთ. და ისეთ საშინელი ამინდი დაგვხდა. ან ჩვენ მივიდოდით რომ ლამაზი ხედები იქნება იქ და რაღაც მაგის სანახავად მივიდოდით და ისეთი ამინდი დაგვხდა, ისეთი ამინდი სუნისლი იყო ისეთ და მე ვეუბნები ეხა ღირს სირბილით ხო გუგას რაღაც და ეგრევე დამეთახმა, არა მოდი არ გვინდა. ანუ ბორჯომში ისე წავედით, დარჩით და ჩამოვედით აქ და აქ ვირბინეთ უძო და უძოზე წავიღეთ ის სპრეი. ბორჯომის ხეობა ჩემი საყვარელი ადგილია, ესეთი სარბენად. მიყვარს ეგეთი რელიეფი, მიყვარს წიწვოვანი ტყე და თუ გაგიმართლა ამინდში და მაგაში გეთანხმები რომ ძალიან იშვიათად ამართლებს მან ამინდი. და თუ ამინდი არა, აზრი არ აქვს თან. კი, აი წელს სამ ზაფხულს ვირბინე ულტრამანდ 50-იანი. სოფელ აწყურიდან, სადაც მთავრდება ეს პარკი, გადმოვირბინეთ ლომის მთა გამოვიარეთ და ლომისთვის სტანდარტულად ჩამოვედით, ანუ წერტილიდან წერტილამდე. ხო. და არაფერ არ გვინახია ნისლის გარდა საერთოდ. ეს იყო ივლისში. ჩვენ ველოთივი. აი ულამაზეს ხედებია ქედის ერთ მხარეს, სულ ქედის ზემოთ მოდირავ და ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც ულამაზეს ხედები, მაგრამ არ გვინახავს არაფერი. ჩვენ ველოთი ვიყავით და მაშინ ძალიან კაი ამინდი დაგვემთხვა და ძალიან კარგი იყო და მაშინ ვიფიქრეთ რომ აქ სირბილი რა მაგარი იქნება თქო, მაგრამ მე ოქტომბერ-ნოემბერში გადაწყვეტეთ და მაგ დროს მართლა არ იქნებოდა კაი იდეა. ნისლში რომ თან ხეცაც ვერ ნახავდით, თან დათვები შეგვხვდებოდნენ და სპრეიც არ გქონდა წესიერი და აღარ წავედით. ამიტომაც როგორც ორგანიზატორი ეგეც, როგორც ესეთი მრჩეველი ამ ქართული ტრეილების სფეროში ვეტყვი შენს მაყურებელს, რომ emergency აღჭურვილობა არის საჭირო აბსოლუტურად ყველა ველურ პირობაში. ეს არის emergency folga აუცილებლად, როდესაც მე გულისხმობ შემთხვევაში, როცა სარბენად მივდივართ. ცეცხლი აუცილებლად რაიმე, სადაც ცეცხლს აანთებ, აუცილებელი არის, განათება აუცილებელი არის და რაიმე მინიმალური თავდაცვის საშუალება არის აუცილებელი, იგივე იქნება სპრეი, ელექტროშოკერი ან რაიმე ეგეთი ტალღოვანი დამცველი. ეხა 29 დეკემბერს აპირებენ ულტრასირბილს 50 და ზუსტად მაგეთკენ დიდგორისკენ და ლომისერი და გუგამ უნდა წაიღოთ. მაგალითად სპრეი. არა, რაღაც უნდა წაიღოთ, ესე იგი დათვის ნაყოლები ნახეს 2 კვირის წინ. ღამე არ შემხვედრია მანდ არაფერი. დღე რო რამეს გადააწყდე, მანდ აი ძალიან ფანტასტიკის სფერო მგონია, სიმართლე რო გითხრა, რომ რაღაც ბევრი მიდიან თან. მით უმეტეს როცა ერთი ადამიანი არ მიდის და რამდენიმე ადამიანი მიდის, ბუნებრივი რეფლექსია რო ხმაურზე ის დათვი არ არის, მაგალითად მელასგან და ტურასგან განსხვავებით. მაგალითად მე და შენაც ქონა შემთხვევა თუ გახსოვს, არ ვიცი, ის ულტრა რო ვირბინეთ, ჩვენ შეგვხვდა ისა შველი. კი, როგორ არა. ანუ ეხლა აი შველის მოუდი რაც არის, რომ მაქსიმალურად გაგერიდოს. მე მახსოვს ძალიან ნელა ვეპარებოდით და რაღაცნაირად ზუმით მოვახერხე, რომ ესეთი ბლარი გამოსახულება დამეჭირა. აი შველის მოუდი როგორც არის, დაახლოებით იგივე მოუდია დათვის. თუ კი ის უბრალოდ ცოტათი უფრო შვილები თუ არ ყავს. ზამტი არის ამასთან მიმართებაში. ანუ ძალიან სწრაფად ვერ აფიქსირებს, რომ რაღაცა მივახულა თუ გართულია საქმეში. თან შვილების
ეგეც რაღაც ის აქვთ ხოლმე მე მგონი სეზონები, როცა შვილებს აჩენენ და ეგ როდის არის ხო არ იცი. კი, გაზაფხული ხო? თან მეორე ანუ ეხლა მომენტია, არ არის ეგრე ეხლა მაგას აქვს ჰიბერნაციის პერიოდი, ანუ ეგრეთ წოდებული ზამთრის ძილის პერიოდი. ხო და დიდ ამიტომ ეს კიდევ უფრო ამცირებს შანსს, რომ სადმე გადაეყარო მით უმეტეს დღის საათებში. ხო. ამიტომ ეგ ცოტა ისეთია ნაკლებად და ზაფხულის პერიოდშიც ნაკლებია შანსი იმის გამო, რომ უფრო მაღლა მოძრაობს, რადგან მაღლა უფრო ნაკლებად არც ივა ზაფხულში. ხო. ხო, სითბოს და ხო მაგალითად მელას და ტურას თუ კი მან თვალი მოჰკრა სადმე არ მოგშორდება სანამ არ გამოგიკლევს ბოლომდე. აი ღამის ულტრას დროსაც მქონდა ეხა შემთხვევა. თავს ვერ დავდებ ან მელა იყო ან ტურა იყო. ალბათ უფრო მე ძალიან ფუფულა კუდი ქონდა, დიდი ხანი მოყვებოდა. თან მაგათ როცა ესეთი სანაც მიანათებ თვალები ხო უჩვენა ღამე და ამ დროს ის ვერ აცნობიერებს რომ შენ მაგას ხედავ. ის გონია რომ მას გონია რომ დამალულია. და შენ ხედავ როგორ მოძრაობს ამ მთლიანად ხილულად ამ შეიძლება ესე კილომეტრები მოყვებოდეს და ესეთ გათვალიერებდეს და გიკვლევდეს ანუ ვინ ხარ, რა ხარ, სად მიდიხარ. განსხვავებით სხვა ეგეთი ცხოველებისგან ხო დათვი მაგალითად ეგ თუ იგრძნობს რომ რაღაც ეგეთი ადამიანის მოგვარია არ მოვა. პირიქით არ მოვა ხო. კარგი, ბოლო კითხვას დაგისვა. რა ცოტა ისეთი კითხვა, შენ დაგაფიქრო. რა არის შენთვის სირბილი, ანუ რატომ დარბიხარ? თავიდანაც გითხარი რომ მე ამას აღვიქვამ უფრო დიდ რამეთ ჩემთვის ვიდრე უბრალოდ სპორტი. რაღაც მომენტში ეს რაღაც ფილოსოფიური მიდგომაც მაქვს. ეს არის მედიტაციის საშუალება, განპირთვის საშუალება, ესეთი ან როგორ თქვა, უფრო კარგად, ანუ როდესაც მე დავრბივარ, ჩემი ცხოველქმედება არის უფრო კარგი, ანუ ჩემი ცხოვრების დონე უფრო უკეთესია. როცა იტანჯები და 100 კილომეტრით. ხო, ეგ უკვე ესეთი გამოცდილების ამბავი არის, ხო, როცა ეგ არის ჩვეულებრივი რეფლექსი, რომელიც ახას აქვს შენს ორგანიზმს, ის ტანჯვის მომენტიც სასიამოვნოა, იმიტომ რომ იცი რომ მაგის მერე ასნაირად ხიარული იქნები, ეს ეგრეთ წოდებული high გექნება. Runners high. კი, runners high არსებობს. კი, მართლა რეალურია ნამდვილად და თან გაცილებით უფრო ხანგრძლივი სხვათა შორის ვიდრე მედიკამენტური high. იმიტომ რომ შეიძლება კვირები გაგიგრძელდეს ეს რამდენი ჯანსაღია უღონთ არ ვიცი არც ეს მაგაზე უნდა მეთქვა სხვათა შორის ეხლა ვერ გამოვიდებ თავს და ესეთი ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდისტად ვერ მოგევლინებით, იმიტომ რომ ულტრა არ არის ჯანსაღობა, ეხლა შევთანხმდეთ. ამისი პერმანენტული კეთება არ არის ჯანსაღი. ეს ჯანსაღიც ცოტათი სადაოა, ხო? თუ ჩვენ ჯანსაღს ვეძახით, რას ვეძახით? მენტალურად ჯანსაღს, თუ ფიზიოლოგიურად ჯანსაღს, მენტალურად შეიძლება ჯანსაღი ხო, იყოს, მაგრამ ფიზიოლოგიურად რას ვეძახით ჯანსაღის, მაგას გააჩნია საბოლოო ჯამში. ამიტომ ჩემთვის სირბილი უფრო მეტი არის, ანუ შეგრძნება მაქვს ეგეთი, რომ ეს საქმიანობა, ეს აქტივობა ჩემში უბრალოდ იდო და მე ეს აღმოვაჩინე. ანუ არ მისწავლია, ხო? ეს აღმოვაჩინე უბრალოდ ეს და გონია რომ სხვაებიც ეგრე არიან, რომ არიან მორბენლები და არამორბენლები, ვისიც ეს დევს და ვისიც ეს არ დევს. ვისიც ეს არ დევს, ის რაღაცეთ აიძულებს თავს რომ ეს აკეთოს, ვისიც ეს დევს, უბრალოდ მას სიამოვნებს. ტანჯვა იგივე. კი, ზუსტად. ხო, რაღაცა. აი, მაგიტომ მიყვარს ჩემი სტუმრები, რომ ამ კითხვაზე ყოველს არასტანდარტული პასუხი აქვს და მაგიტომ არიან საინტერესოები. და ამით მიხვდები, რომ რა არის მათთვის სირბილი, რა მათ. ხო, ანუ არ მინდა რომ ძალიან სექტანტურად გამომივიდეს. ხო, ანუ იგივე ხა, ძალიან ბევრ მორბენალს ვიცნობ და პატივს ვცემ და ასეთი ამ მორბენლების საზოგადოებაში, მაგრამ არიან რაღაცა ესეთი გზის მორბენლები, არიან მთის მორბენლები, რომელიც ჩემი აზრით საერთოდ სხვა სფერო არის. ეს სფერო, ანუ ოდნავ კავშირშიც არის, გარდა იმისა, რომ გადაადგილება ხდება ფეხით. ხა. ანუ ეგ არის თავარი ხო სირბილი გვაკავშირებს რა არის სირბილი რომელი არის მოძრაობის ის ტიპი როცა არსებობს მოძრაობის დროს ინტერვალური პერიოდები როცა შენ არც ერთი ფეხი კონტაქტში არ გაქვს ზედაპირთან თუკი ერთი ფეხი მაინც კონტაქტში გაქვს ზედაპირთან უკვე სიარულია ან და თუკი შენ ვერტიკალური ოსცილაციები გაქვს როცა ორივე ფეხი შორდება და მე ისე
ჯდება, მაშინ უკვე არის სირბილი. ამდენი არ მიფიქრია კი. სირბილზე. ანუ მაგით განსხვავდება მაგალითად სპორტული სირბილი და სიარული. ამ სპორტული სირბილის დროს შენ ერთი ფეხი ყოველთვის კონტაქტში გაქვს. აუ ხო ის. და როგორც კი ძუნძულზე გადახვალ, რაც არ უნდა ნელი იყოს ეს ძუნძული. ხო, რაღაც და მომენტი არის, როცა ორივე ფეხი ორივე ჰაერში. ფეხი ჰაერში. ანუ ხო და ეგ არის საინტერესოა. სირბილი. ამიტომ ყველას თავისი რაღაც აქვს სირბილი, რაღაც აკავშირებს სირბილთან, რომელიც გამომბულია მთელი შენს mindset-თან, შენს შინაგან ფილოსოფიასთან, განწყობასთან და ასე შემდეგ. დროთა განმავლობაში ეს სპორტთან ერთად ხდება ცხოვრების ის წესი, რომელიც მე გასულდმულებს ჩვეულებრივი, ბუნებრივი მდგომარეობა და ბუნებრივი მოთხოვნილება. ხო, ტრიგერი შეიძლება ძალიან ბევრი იყოს და დიდად ეხა ამაში თავიდან გითხარი, მე არ ჩავღრმავებულ ვარ რა არის, ანუ საკუთარ თავთანაც არ ჩავღრმავებულ ვარ რა არის ტრიგერი, რამ დამაწყებინა რეალურად სირბილი. უბრალოდ ტკბები და ბედნიერი ვარ იმით, რომ რაღაც მომენტში ეს აღმოვაჩინე. მეც. და მიხარია ეგეთი ხალხი რომ მყავს კიდე გარშემო. და თან ისეთი ტენდენცია გვაქვს, რომ ეგეთი ხალხის რაოდენობა იზრდება და იზრდება და ყველაზე მეტად ძალიან მომწონს ეგ ბუმია, რომ მორბენლების რაოდენობა იზრდება და იმედი მაქვს, რომ პრინციპში მაგას აღარ გააჩერებს, ეგ ტემპი არ გაჩერდება. აღარ გაჩერდება და ხა ერთი სუნი მაქვს მეც რომ და უფრო მასობრივი გახდება ეს და ბოლოს მთელი ქვეყანა ვირბენთ. აუცილებლად. აუცილებლად. თავარია ქვეყანა არ გავიხდეს გასაქცევით, რომ ისე ვიწრეებს და ვირბინოთ. ჩვენ ქვეყანაშივე რომ ვირბინოთ რა. ძალიან საინტერესო იყო. ეხლა მართლა ძალიან მომიდა სირბილი და ეხლა იმიტომ რომ გავიქცე და ულტრა ვირბინო და მალე ჩავდგები ფორმაში მეც და გავაგზავნებ სირბილს. მეც დავამატებ პირველ რიგში მადლობა, რომ მომეცი საშუალება, რომ ესეთ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადადაც მნიშვნელოვანი თემაზე მელაპარაკა. თუნდაც შენი პოდკასტიც იმის გამოლდინება არის, რომ ეს ამ ქვეყანაში ვიღაცას აინტერესებს და ამაში ვიღაცა ენთუზიაზმს და რაღაც აზალისხმევას დებს და ყოველთვის მოხარული ვიქნები, რაც უფრო მეტი ეგეთი პოდკასტი ჩაიწერება და ნებისმიერ ადამიანს, ეს სტატისტიკურ ადამიანს, ვისაც დააინტერესებს, აბა ერთხელ მაინც შევიხედო, რომ რაღაცნაირ კვალიფიციური და მომოტივირებულ ინფორმაციას მისცემს. ეგ არის ზუსტად ჩემი მიზანიც. აქამდე ეგ არ არსებობდა. ხო. მადლობა. ეგ არის.